გამარჯობათ, მოგესალმებით. დავიწყოთ ჩვენი ვებინარი. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას. მაგრამ 300-მდე მონაწილე ხართ უკვე შემოსული აქტიურობისთვის. წარგიდგენთ საკუთარ თავს პირველ რიგში. მე ვარ ლადო იმედაძე, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის პროექტების მენეჯერი. არ არის გამორიცხული, რომ ბევრ თქვენგანთან მე ადრეც ჰქონია საქმიანი ურთიერთობა. დღეს, ესე იგი, ჩვენი ვებინარი ეხება, როგორც მოგეხსენებათ, ახალი ონლაინ სკოლა, ანუ იგივე ელექტრონული ჟურნალი, ხო, ამ პლატფორმის ძირითადად ორ მოდულს. ესენი არიან მოდულები, რომლებიც დაკავშირებულია მანდატური სამსახურთან პირდაპირ, ხო, ერთი არის საშუალების მოდული, მეორე არის დარგოების მოდული. ამას ჩვენ არ მოვანდომებთ დიდ ხანს, ეხლა ვებინარის კალენდარში კი ეწერა, რომ 1 საათი დაგვჭირდება დაახლოებით, მაგრამ ну შეიძლება კითხვა პასუხიანად დაგვჭირდეს 1 საათი, თუმცა ძალიან სწრაფად გავივლით 2 მოდული არის მარტო გასავლელი. თუმცა ეს არ ნიშნავს და არ გამორიცხავს იმას, რომ თუ თქვენი ინტერესი იქნება და სურვილი იქნება სხვა დანარჩენი მოდულები თავისუფლად შეგვიძლია დავათვალიეროთ, ნახოთ. ამისათვის თქვენ მოიწერეთ ჩატში აუცილებლად. სამწუხაროდ ახლა ეს ონლაინ ინტერაქცია ვერ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მონაწილეა. ამიტომ ჩატში მოიწერეთ და ჩვენი მოდერატორები ან იქვე გიპასუხებენ, ან ასე ვთქვათ, გააპაბლიშებენ ჩემთან თქვენს მიერ დასმულ კითხვებს და სურვილებს. და როდესაც მე აი ამ ორ მოდულს გავივლი, უკვე ჩავხედავ ჩატს და აქედან გამომდინარე ნახოთ, გიპასუხებთ კითხვებზე და თუ საჭირო იქნება კიდევ მეორე მთლიანად შეგვიძლია გავიაროთ ჟურნალის ყველა მოდული აბსოლუტურად. არანაირი პრობლემა ეს არ იქნება. კი ბატონო, ესე იგი, თავიდან სანამ უშუალოდ ფუნქციონალზე გადავალ, გეტყვით, რომ მთლიანი ჟურნალის, ელექტრონული ჟურნალის ფუნქციონალის ონლაინ ინსტრუქციები არსებობს და შეგიძლიათ მიმართოთ პლატფორმას LG, ან უთხრათ თქვენს მასწავლებლებს, ახლა თქვენ დირექტორებს ჯანდებით, სთხოვთ თქვენ მასწავლებლებს, რომ რამე შინაარსობრივი თემატური აუშვათ რაღაც პრობლემის შემთხვევაში პირველ რიგში ჩახედონ ამ ინსტრუქციებს, ეგრეთ წოდებულ მოხმარებლის სახელმძღვანელოებს, ხო? ძალიან კარგად შედგენილი ვიდეო ტუტორიალი არის თითოეული მოდულის პლატფორმაზე LG. ასევე კარგად შედგენილი ბეჭდური PDF-იც არის, მთლი სრული მანუალი ჟურნალის, ასევე პლატფორმაზე LG. ეს შეგიძლია თქვენ იცოდეთ და თქვენს პედაგოგებსაც უთხრათ. ასევე, რა თქმა უნდა, ეს ალბათ თქვენ იცით, რომ არსებობს Facebook-ზე ჩვენი ემისის გვერდი, რომელიც იძებნება ემისითაც და განათლების მართვის საინფორმაციო სისტემითაც. აქაც შესაძლებელი არის ჟურნალთან დაკავშირებით ნებისმიერი კითხვის დასმა, არამარტო ამ მოდულთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რომელიც მანდატურებს ეხება, არამედ სრულ ფუნქციონალთან დაკავშირებით, ხო? ასევე გვაქვს სპეციალური იმეილის ელექტრონული ფოსტის მისამართი, რომელსაც აგერ თქვენ ხედავთ ქვედა ნაწილში ეკრანის სუდაბლა. ესე იგი, სანამ ავტორიზაციას გაივლით, ავტორიზაციის ფანჯრების დაბლა ონლაინ სკოლ, ეს დაღლუკა ემის ჯი, ხო? და ნუ მის წინ არის ასევე თქვენთვის ცნობილი ცხელი ხაზი, რომელიც ასევე შესაძლებელია, რომ ძალიან ინტენსიურად გამოიყენოთ. აქ უკვე იმეილზე და ცხელ ხაზზე შესაძლებელია არამარტო შინაარსობრივი თემატური რაღაცა თუ არ გეხსოვნება, რაღაცა თუ ვერ გააკეთეთ, რა თქმა უნდა, ტექნიკურიც და ნუ პრაქტიკა აჩვენებს, რომ ძალიან ბევრი არის ასეთი შემთხვევები, როდესაც რაღაცა მიზეზის გამო ვერ აღერთებენ ავტორიზაციას ან და მოხმარებელი და პაროლის პრობლემა ავიწყდებათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ან რაღაცა არ უჩანთ და უშოთ იყო შემთხვევები, რომ არ უჩანდა და უშოთ თავისი კლასი მასწავლებელს იშვიათი, ესეთი ბევრი არ არის, მაგრამ აიც იყო ასეთი შემთხვევები. აი ამ დროს შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, მოიწეროთ ონლაინ სკოლ MSG-ზეც და დარეკოთ ცხელ ხაზზეც, ხო? კი ბატონო, ეხლა
მე გადავალ პირდაპირ ფუნქციონალზე და კიდევ იმეორებ ნებისმიერი კითხვა, რომელიც გაგიჩნდებათ, მოდით პირდაპირ აღარ გადადოთ და ეხლავე, მოგწერეთ ჩატით, არ არის გამორიცხული, რომ აქვე გიპასუხო ჩვენო მოდერატორებმა, თუ არა და როგორც ვთქვი, ვებინარის ბოლოს მე აუცილებლად გიპასუხებ. კი ბატონო, ესე იგი, ავტორიზაციას გავდივართ online school MSG, ესეთ ვებ პორტალზე. ხო, მე ხა ჩემს ვიდეო გამოსახულებას გავთიშავ, რომ სრული ეკრანი დაუთმოთ. აჰა, კი ბატონო. გახსნილი მაქვს ეს პორტალი online school MSG, ჩვენი online სკოლა. ხო? კი ბატონო, გავივლი ავტორიზაციას სატესტო მოხმარებით. რა თქმა უნდა, ეს მოხმარებელი არის დირექტორის ხედვით. არის ეს მოხმარებელი. თქვენ იცით, რომ ამას აღარ შეგახსენებთ, ეს იცით ნამდვილად, რომ ონლაინ სკოლაში ჩვენს ელექტრონულ ჟურნალში სხვადასხვა როლები. შეიძლება არის დირექტორის როლი, არის მასწავლებლის როლი, არის ასევე დამრიგებლის როლი, მისი ხედვა კიდე ცალკე არის და სკოლის გარეთ უკვე არის მშობლის უკვე აქტიური მხარე და არის ბოლო და დამუშავების პროცესში არის უკვე თვითონ მოსწავლის მხარეც, ანუ ნებისმიერ სკოლაში და ახტოს იქნება თავისი სივრცე ჩვენს ონლაინ სკოლაში, ჩვენს ელექტრონულ ჟურნალში, საიდანაც შესაძლებელია ნახონ დაუშვათ პრობლემა და მოსწავლეება თავიანთი დაუშვათ გადრიგი, როდის რა გაკვეთილები აქვს, რა დავალებები აქვს, ჩატში მოწერილი ინფორმაცია და ასე და ასე შემდეგ. კი ბატონო, ეხლა ჩვენ ავტორიზაციის გავლის შემდეგ ხედავთ, რა თქმა უნდა, მთავარ მოდულს, სადაც არაფერი, უბრალოდ კვირის ჭრილში არის სხვადასხვა პირობითად აქვს მე-7 და მე-9 კლასი გვაქვს ჩვენ, რა თქმა უნდა, სულად პირობითად. ეხლა მასწავლებელს იცით თქვენ, რომ ის კლასები უჩანს და ის საგნები, რასაც თვითონ ასწავლის, ხო? და მარჯვნივ გვაქვს ჩვენ აგერ მოხმარებლის მოდული, ხო? სადაც ზევით აწერია დირექტორი არისო ეს გიორგაძე, არის დირექტორი, სწორად დირექტორის როლით ვართ ახლა ჩვენ შესული. ამავდროულად ეს მოხმარებელი არის დირექტორიც. გავაკეთეთ ჩვენ ისე ყველაფერი, რომ ჩანდეს ერთ მოდულში, ერთ user-ში, რომ არის ასევე დამრიგებელიც კლასის და არის ასევე მშობელიც, ხო? თქვენ იცით როლის ცვლილება როგორ უნდა, მაგრამ მე მაინც გაჩვენებ თქვენ როლის ცვლილება როგორ უნდა პირველ რიგში, ესე იგი, რომ დავაწვევით ზედა მარჯვენა კუთხეში, ხო, მომხმარებელს. მეორე პოზიცია, ხო, მეორე ჩანაწერი ამ დიალოგურ პანჯარაში არის როლის შეცვლა. ვაწვევით და გამოდის ეს ძალიან მარტივი პანჯარა, სადაც ზედა ნაწილში არის როლი, ჩამოშალეთ და მაგ ამ შემთხვევაში ორი როლი, ხო, დირექტორი და მშობელი. ეხლა განვარტოთ მაშინ, მაგრამ რატო არ ჩანს მაგალითად დირექტორის როლთან ერთად დამრიგებლის და მასწავლებლის, ხო? საქმე იმაში, რომ სკოლის შიგნით, ხო, სუბორდინაციური პრინციპით არის მხოლოდ ერთი როლი შესაძლებელი. და რახან დირექტორი არის, ასე ვთქვათ, მთავარი ფიგურა სკოლაში, ჩანს დირექტორი ამ შემთხვევაში და ის, რომ იგი დაუშვათ დამრიგებელიც არის და არის მასწავლებელიც, ეს ამ როლში შედის, მოიაზრება მის ჟურნალში, ყველაფერი ეს ასახულია. უბრალოდ მის როლს ჰქვია დირექტორის სუბორდინაციული პრინციპიდან გამომდინარე, ხო? ეხლა ჩვენ დირექტორის როლს ვიყავით, რაც შეეხება მშობელს, მშობელი კიდევ ცალკეა ცხადია და ვაწვევით მშობელს. აქ უკვე გამოდის შვილი, აი ვალერი ხუნაშვილის მშობელი ყოფილა. ხო, ჩვენ ეს ნინო გიორგაძე, რა თქმა უნდა, პირობითად ეს არ არის რეალური ხალხი, ეხლა პირობითად სატესტო სკოლა გვაქვს შექმნილი და სატესტო მომხმარებელი არის ესეც. კი ბატონო, მოვნიშნე, ჩავაწყაპუნე, ასე ვთქვათ, მისი შვილის გასწვრივ, ეხლა როყოლოდა რამოდენიმე შვილი იქნებოდა, რამოდენიმე სახელი დაგვარე, ხო, მაგასაგები. ვაწვევით რილაქს არჩევას და აი შეიცვალა როლი, ეხლა მე უკვე მაქვს მშობლის ხედვა და აქ რაღაცეები მარცხენა მხარეს თუ დავაკვირდებოდი კონტექსტური მენიუდან, უკვე რაღაცა მოდულები აღარ ჩანს, ანუ ის მოდულები, რომლებიც უშუალოდ მასწავლებელს და დირექტორს ეხება, ხო? თქვენ ის ნებართვით, მოდი მე დავბრუნდები ისევ მშობლის
შოუსკა დირექტორის ხედვაში, ისევ ჩამოშალე როლი, ავირჩიე დირექტორი. ეხლა უკვე ნახეთ ემის წერია. ემის არის ჩავთვალოთ რომ თქვენი სკოლის დასახელება ჩვენ სატესტოდ რაღაცას ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, როგორ გვეფიქრა ემისი დავარქვით პირდაპირ და ეს არის სატესტო სკოლა. ჩავთვალოთ კი ბატონო, იმიტომ რომ ახაც რატო ჩანს, იმიტომ რომ შესაძლებელია ერთ სკოლაშიც იყოს და მეორე სკოლაშიც, ხო? პედაგოგი დირექტორი იყოს და შეიძლება შესაძლოს მეორე სკოლაში მონი არის ეს ტირავ შესაძლებელი, ამიტომაც არის ზუსტად რომ ვერიფიკაცია, ანუ უნდა ჩვენ რაღაცა დავადასტუროთ, დიახ, აი ემის სკოლაში მინდა რომ აღმოჩნდე. ხა და შევიდე როგორც ემის სკოლის დირექტორი ჩემს ონლაინ სკოლაში. კი ბატონო, დავბრუნდით ისევ დირექტორის ხედვას. მარცხენა მხარეს, როგორც უკვე თქვი, არის კონტექსტური მენიუ, დარწმუნებული ვარ ახლა ვაპატიეთ, თუ კი ისეთ რაღაცებს ლაპარაკობ, ეხლა რაც უკვე თქვენთვის დიდი ხანია ნაცნობია, მაგრამ ნუ არის და არ არის გამორიცხული, რომ ბავშვოთ შეიძლება რომელიმე თქვენგანისთვის არც იყოს ეს ფაქტესე, ამიტომ თუ შეიძლება ამ ელემენტარულ რაღაცებს მაინც ვიტყვი და მაინც გამეორდები, ხო? ესე იგი, კონტექსტური მენიუდან, ну, არის ჟურნალი, კლასები, დავალებები, კალენდარი, ჩატი და აი ბოლო ორი მოდული არის ზუსტად ობიექტი ჩვენი დღევანდელი ვებინარისა. ეს არის საშვები და ეს არის დარღვევები. ორივე ეს მოდული, როგორც გითხარი და ვებინარის სახელიდან გამომდინარეც ასეა, დაკავშირებულია მანდატური სამსახურთან. ანუ მანდატურებს თქვენ იცით რომ აქვს თავისი ელექტრონული პლატფორმა AirOfficers, ხო? აი ეს AirOfficers, ისე როგორც ისკული, სკოლების მათვის საინფორმაციო სისტემა, არის მიბმული, ინტეგრირებული არის ჩვენს ონლაინ სკოლასთან, ხო? რა თქმა უნდა, თავთავიანთი ნაწილებით ახლა ისკულიდან უფრო ბევრი რაღაცა მოაქვს, გადიან მთელი განრიგი ყველაფერი იქიდან მოაქვს ისკულიდან ონლაინ სკოლას, ხო? მანდატურის ელექტრონული პროგრამა AirOfficers-დან მოაქვს აი ამ ორი მოდულის დროს საჭირო ინფორმაცია, უფრო სწორედ დარღვევების დროს მოაქვს ინფორმაცია, ხოლო აისახება საშვები ასევე იმ მანდატურის ელექტრონულ პროგრამაშიც. ესე იგი, რას წარმოადგენს პირველი, თქვა საშვები, მოდული საშვები, ხო? დავაწექი მოდულ საშვებს. ნახეთ ეკრანზე გამოჩნდა. უკვე გამოწერილი საშვები, ხო? თუ კი თქვენ ბავშვი პირველად შედიხართ ამ მოდულში და არც ერთ თქვენს ბავშვოთ დამრიგებელს საშვები არ გამოუწერია, სარიელი და სუფთა იქნებოდა ეს სივრცე მთლიანად, ხო? ეხლა სატესტოდ არის აგერეთ 7 საშვი გამოწერილი, რომლის დათვალიერება შეიძლება მარტივად. ხო, აი მიზეზი, სუბოლოს სვეტი, ნახეთ, რომ ნახოთ სუბოლოს სვეტი, მიზეზი და აი თითოეულ აი ნახეთ ლოგოტიპთან რომ მივიტან მაუს აქტიურდება და შემიძლია აი დავაწვე და ნახო უკვე დიალოგურ ფანჯარაში ну, უფრო დეტალურად, ხო, ესე იგი მე-7 კლასი ვალერი ხუნაშვილზე იყო გამოწერილი ეს საშვი, ხო? ეს მესამე არის შობელი ნინო გიორგაძე და გამარტება პატარა აქვს რაღაცა გასტროლი ცეკვიდან ამ შემთხვევაში, ხო? ამის რედაქტირება შესაძლებელია აქედანვე, თუმცა ახლა ამაზე აღარ გავშევჩერდები. Ну, вообще, нахот კიდევ სხვაც, ну, აი შეიძლება იყოს ასკი და მუცელი მაგალითად, ხო? და ასე შემდეგ. აქედან ხდება კიდევ მეორე მხოლოდ დათვალიერება. ეხლა თავარი, თუ მინდა რომ გამოწეროს საშვი. პირველი, რაც უნდა ვიცოდეთ, ესე იგი, ну, ამ სვეტებზე აღარ ჩერდები, ხო? ეხლა ეს არის გასაგები თავის სპეც ნომერი, ხო? თარიღი, როდის არის გამოწერილი, კლასი, რომელ კლასში, რომელ მოსწავლეზე არის გამოწერილი, ხო? მისი პირადი ნომრის ბოლო 5-4 ციფრი, რომელიც და იგივე სახელის და გვარის მოსწავლეები, ხო? არაგვერიოს ერთმანეთში. შობლები მისი და აი მხოლოდ ბოლოს არის მიზეზი, ხო? და ასევე დათვალიერება სრული. რაც უკვე ჩვენ ვნახეთ, ხო, ანუ ბარათი თვითონ ჩანაწერი. ეხლა პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ ყოველას არ შეუძლია, ეხლა მაგალითად ნებისმიერ მასშტაბებს ამ საშვის გამოწერა, ხო? საშვი წერს დამრიგებელი. ზოგადად რა არის საშვი? საშვი არის მოსწავლის გათავისუფლება და სკოლო პროცესიდან, ხო?
ერთი გაკვეთილიდან ამ თელს მთელი ყველა გაკვეთილებიდან გააჩნია შემთხვევას, ხო? გააჩნია. რა არის მიზეზი? ხო? შეიძლება ბოლო გაკვეთილიდან გაათავისუფლოს დაუშვათ ამრიგებელმა, შეიძლება პირველივე გაკვეთილზე რაღაცა ასკილდეს დაუშვათ ბავშვთან გაათავისუფლოს და ასე შემდეგ. მთავარი რა არის, რომ საშუ აუცილებლად უნდა გამოიწეროს ეს შემთხვევაში დამრიგებლის მიერ და წერს მხოლოდ დამრიგებელი, ხო? არ წერს დაუშვათ რიგითი მასწავლებელი ამ კლასის წერს დამრიგებელი მხოლოდ, რათა ეს გაცდენილი საათები, ხო, აი არის რომ დაწერენ არებს მე ჟურნალში მასწავლებლები მას ჩაეთვალოს საპატიო. ხო? ეს ავტომატურად ესე იქნება, იცი თქვენ რომ ეს სისტემა სემესტრულად წლიურ კალკულაციას ნიშნებისასაც და გაცდენებისასაც თვითონ აკეთებს, შესაბამისად აი საშუალო რომელ გაცდენებზეც, რომელ საათებზეც არის გამოწერილი, აი ეს არები მოსწავლეს არ მიემატება აი 30%-ში, რომლის იქითაც უკვე მას უწევს ექსტერნალის გამოცდის ჩაბარება, ხო? ისინი არ იქნება გათვალისწინებული ამ გაცდენების მთლიან ჯამში, რასაც როგორც თქვი, სისტემა სემესტრის და წლის ბოლოს დათვლის თავისით, ხო? Ну, ხადია წლის ნიშნებს საათს, ხო? აკვე თქვა ესეც გეწოდინებათ, მაგრამ ну, მაინც გავმეორე. И батон, ესე იგი, როგორ ხდება საშუალო გამოწერა? ძალიან მარტივი არის ეს ამბავი. ზედა მარჯვენა კუთხეში ხო აი ფილტრი, აი ფილტრსაც ნახავთ რა არის, მაგრამ მის გასწვრივ არის ეს პლუსი, ხო, ეს რომ მივიტანთ, მოხდება, ლუჯდება. პლუსი ზოგადად ამ ჩვენ ელექტრონულ სისტემაში, ჟურნალში არის ყოველთვის რაღაცის დამატება, რაღაცის შექმნის დასაწყისი, ხო? აა ვაწვევით მას პლუს და აი ნახეთ რო ვათვალიერებდით იგივე დიალოგური ფანჯარა გამოდის. ძალიან მარტივი რა და ყველა ველი არის უბრალოდ შესაძლებელი აუცილებლად. პირველი კლასი უნდა ავირჩიოთ, რომელი კლასის მოსწავლე არის, ვიზეც უნდა გამოწეროთ საშუ, ჩამოშალეთ და ამ შემთხვევაში პირობითად მხოლოდ მე7 კლასი ჩანს. ისე დამრიგებლო, რა თქმა უნდა, გამოუჩნდება თავისი სადამრიგებლო. ავირჩიე, შემდეგ მოსწავლე ცხადია, ხო? აგე ჩამოშალეთ და ჩანს დაუშვათ ამ მე7 ა კლასის მოსწავლეები. მოდი ავირჩიოთ ხუნაშვილი ვალერი დაუშვათ. შემდეგ აუცილებლად უნდა ავირჩიოთ შობელი. აუცილებლად ჩამოშალეთ და აი მიჩეს ხუნაშვილი ვალერის შობელი, ასევე ეს მოხმარებელია. ავირჩიე შობელიც და შეტყობინება. ეხლა შეტყობინებაშიც ნუ რაღაცა ახლა ბევრი რო არ ვიფიქროთ და არ ვიწოვთ, თქვა ასკივდა თავი. ვაწვევი დრილებს დამატება. აა ნახეთ ამ მოსწავლეს საშუ უკვე გამოწერილი არის. კი ბატონო, ავიჩიო სხვა მოსწავლეს. აა ის კიოძე ბესიკი მაგალითად, ანუ რომელსაც შობელი უჩანს, ყველა მოსწავლეს სამწუხაროდ არ უჩანს შობელი. კარგით, ნუ მაშინ იცით რას ვიზო. მე ხა ჟურნალში გადავალ სხვა კვირაზე. ამ კვირაში უკვე გამოწერილი გოთ და გადავალ სხვა კვირაზე, რომ დავარეგისტრირო ბოლო-ბოლო ეს საშვი. კი ბატონო, დავბრუნდები ახლა და წესით ახლა ყველაფერი იგზე უნდა იყოს. თუ არა და ბოლო-ბოლო ასესაც ძირითად მოქმედებს ვაკეთებ. ესე იგი ვირჩევთ მე7 კლასი, ავირჩევთ ისევ ეს ხუნაშვილი ვალერი, იმიტომ რომ მას შობელი მიმაგრებული ყავს. ნახეთ იმ დანარჩენი ბავშვებს შობლები არ ყავს მიმაგრებული აქ ჩვენ სატესტოში, ხო? და ამიტომ არ დამარეგისტრირებინებს მე საშვი, იმიტომ ეს საშვი გამოწერისთანავე მიდის შობელთან და აუცილებლად შობელმაც უნდა ნახოს ეს საშვი. ამიტომ აი ხუნაშვილ ვალეზე არის მიგმული. აა სადოთ. უნდა გიორგაძე. იყოს კბილი. ნახოთ, აბა, არა, ნუ მაინც არ მომატებია სამწუხაროდ, საშვი უკვე გაცემული არ არის, ანუ ორჯერ გასაგებია, რომ ერთი და იგივე მოსწავლეზე საშვი, ნუ, ვერ გაიცემა, თუ ერთხელ გაიცა, ესე იგი აღარ არის ის მოსწავლე უკვე კლასში, ორჯერ ვერ გაიცემა. აა ამ დღეს ამ კვირაშიც ჩვენ ვართ უკვე და ამ კვირის საშვი არის გაცემული
სამწუხაროდ იმ დღეებში, როცა მას გაკუთილი ქონდა ცხადია, ამიტომ ვეღარ ვარეგისტრირებ, უბრალოდ დამატების ღილაკის შემდეგ აი ზედა ნაწილში გაჩნდებოდა ახალი ჩანაწერი, სადაც აი ესე ვალერი ხუნაშვილზე აგერ ნახეთ 1 2 3 4 ჯერ არის ვალერი ხუნაშვილი და სრულად ეს პირა გამოწურული. ამიტომ ვერ დავარეგისტრირებ ეს ჩვენ ახალ ისაში, მაგრამ არაუშავს ყველაფერი ზუსტად იგივენაირად მოხდებოდა, უბრალოდ აი აქ გაჩნდებოდა მერვე ჩანაწერი ზევით ვალერი ისე ვალერი ხუნაშვილზე ამ მოსავლეზე და რო შევიდოდით დავუშავოთ ხო ჩვენ ის გასწრივ აი რა ესეთი რაღაცა იქნებოდა ზუსტად ხო გავუშვით მუცელი ადგილდა ხო ანუ პრინციპში ხა ჩვენ უბრალოდ ბოლო ჩანაწერს ვერ ხედავთ თორემ ნუ ასვლა ჩანაწერებს ხედავთ და არაფერი ამით არ დაგვიკარგავს ხო მოდით თქვენის ნებართვით კიდევ ერთხელ განახეთ როგორ ხდება ესე იგი შევდივართ მოდულში საშვები პირველ რიგში ხო ვაჭერთ აი ამ პლუს დამატების ღილაკს დიალოგურ პანჯარაში ვირჩევთ მე7 ა კლას ამ შემთხვევაში ნუ რა თქმა უნდა თავის დამრიგებლოს დამრიგებელი ვირჩევთ მოსავლეს ვირჩევთ მშობელს წერ შეტყობინებაში შემთხვევაში არის რა ჩავწერ ხო რაღაც უბრალოდ რამდენიმე ასოს თუმცა ეს აუცილებელი შეტყობინებაში ცარიელს უნდა ტოვებთ რომ არ დაგამატებინებთ ხო და მე ვამატებთ ნუ გასაგებია ეხა ეს ჩვენი დიალოგური პანჯარა გვეუბნება რო უკვე გამოწერთ კი ბატონო აი ესე გაჩნდება ეს საშუალება არ იშლება ეს იქნება და იქნება მე ამის ექსპორტის შესაძლებლობაც იქნება უბრალოდ ქრონოლოგიურად არის ეხლა ხო იწება ყველაზე ახალი გამოწერილიდან და მიდის გვევით ხო და ფილტრი რაც აქვს კიდევ ამ მოდულს ეს ფილტრი ნახოთ რა არის პრინციპში გასაგებია ხო ნახოთ თქვით რომ არ იშლება ძალიან ბევრი საშუალება დაგროვდება საავადმყოფო წლის განმავლობაში ხო ამიტომ მე თუ მინდა დავუშვათ დავათვალიერო მხოლოდ მაგალითად სექტემბრის საშუალები ხო მე მომნიშნავ 1 სექტემბრიდან 30 სექტემბრამდე აი ესე და არჩევის ღილაკი დაი ნახეთ დაიფილტრა და ჩანს მხოლოდ აი ორი საშუალო ყოფილა სექტემბერში გამოწერთ დანარჩენი ოქტომბერში ყოფილა უკვე ხო კი ბატონო აი შეგვიძლია ავიღოთ 1 სექტემბრიდან დავუშვათ დღეს არის აი 13 ხო 13 ოქტომბერი დღევანდელი დღის ჩათვლით და ნუ გამოვაჩენს მაშინ სრულად სულაც ეს რაც შეეხება საშუალებას ესე იგი პირველი რაც უნდა ორი სიტყვით შევაჯავოთ ხო სუმირება გავაკეთოთ ამ მოდულის ესე იგი საშ გამოწერს დამრიგებელი საშ გამოწერის თანავე რა თქმა უნდა ჩდება აი აქ კოლეჯში და მოდულში ხო ამ სადამრიგებლოს ამ კონკრეტული მოხმარებლის მოდულში და აუცილებლად მიზდის შობელს რომელიც თავისი მოხმარებით რომ გაიმის ავტორიზაციას დაინახავს და რაც თავარია მიზდის მანდატურს თავის სისტემაში ელექტრონულ სისტემაში ერ-ოფისერში და მანდატური მყისიად რეაგირებს ანუ მანდატურმა ნუ ხოლმე გაუშვოს ეს მოსავლის ფორმიდან არა ფიზიკურად ამიტომ მასთან ისეა დაისახება ეს გამოწერილი საშვი და მანდატურმა უკვე იცის რომ ეს მოსავლე ლეგიტიმურად გადის ორი და ლეგიტიმურად ტოვებს საკლასო ოთახი იქნება ეს თუ სკოლა მთლიანად სავარაუდოდ ნუ სკოლა მთლიანად ხო ნუ მე ეს თვითონვე აღნიშნავს ახლა იქ თავის ეს ჩვენ ახლა არ გვეხება ანუ ელექტრონულ სისტემაში ამას უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ყველა ეს მოქმედი პირი რომელიც დაკავშირებულია თავშე ბავშვის უსაფრთხოებასთან ხო სკოლაში არის ჩართული აქ ანუ დამრიგებელმა იცის მანდატურმა იცის, მშობელმაც იცის. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინც ახლა შემოგვეს, რომ ეს საშუალება მოსავლეს ეთლება საპატიოდ, ანუ ეს გაცდენები უბრალოდ მოსავლეს ეთლება საპატიოდ. რომ კალკულაციის დროს ამას არ გაითვალისწინებს ჩვენი ჟურნალი სემესტრის ბოლოს და წლის ბოლოს. კი ბატონო, ეს რაც ეხებოდა საშუალებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამისი ინსტრუქცია, მანუალი დევს პლატფორმაზე საიტზე l.g სადაც არის დეტალურად სკრინშოტებით ილუსტრირებული და ნუ ნარატიული ნაწილითაც რა თქმა უნდა ახსნილი ყველა ეს მოქმედება რაც მე თქვენ დაჩვენეთ ხო რა თქმა უნდა
ყველა მოდული იდევს სამარაგო საშუალებები და დარღვევები, ყველა მოდული ასევე დევს ან ზედა მოდულებზე არის ვიდეო ინსტრუქციებიც, როგორც უკვე ვთქვით. კარგი, გადავიდეთ შემდეგ მოდულზე, ბოლო მოდულზე, ეს არის დარღვევები. აი აქ მანდატურების შართულობა უფრო დიდია. აქ მანდატური იწყებს, ასე ვთქვათ, ამ მოდულში აქტიურობას თავისი ელექტრონული სისტემიდან მანდატურების ერ-ოფიცერსიდან დაფიქსირებულ დარღვევას, ხო? გადააქ აფიქსირებს უკვე ელექტრონულ სისტემაში. შესაბამის სტატუსს ანიჭებს იქ ელექტრონულ სისტემაში და მას მერე რაც ის მანდატური შეიტანს ოფს და თავის სტატუსს მიანიჭებს, უკვე დირექტორს გამოუჩნდება მანდატურის მიერ დარეგისტრირებული დარღვევა. ამა თუ მოსწავლეზე ან სკოლის პერსონალზე. ორივეზე შეუძლია მანდატურს დარღვევების დარეგისტრირება ელექტრონულ სივრცეში, როგორც მოსწავლეზე, ასევე სკოლის პერსონალზე. ნახეთ, აქ სატესტო ესე ტიპიურად და ილუსტრაციოთ უფრო სწორედ არის სამი ჩანაწერი გაკეთებული. Ну, დასაგებია ნომერი, თარიღი, კატეგორია. ეს რაც აქვე ჩანს დეტალური დათვალიერების გარეშე, ხო? დარღვევის ტიპი, ზედათ ეს სამი გრაფი კვერცივი არ არის ქონა. ქვეტიპი დარღვევის, ანუ აი რა კონკრეტულად რა არის, ნუ კასტეტი სამივე გან, ხო, სტატუსი, აი სტატუსი ძალიან მნიშვნელოვანია, ესე იგი, ნახეთ, ბოლო ორს აქ უკვე რეაგირებული. ზედას არა, ზედას წერია საჭიროებს დირექტორის რეაგირებას. ხო? აი ამ სტატუსით არის მოსული დირექტორთან და გასაგებია უკვე ეს სვეტი, ეს სტატუსი ჩვენ გვეუბნება, რომ თუ კი გამოგვიჩნდება ჩვენ ესეთი ჩანაწერის ჩვენს დარღვევების მოდულში, ჩვენ როგორც დირექტორმა, ანუ ავსევთ უნდა მოვახდინოთ მასზე რეაგირება, ხო? აქ არის ფაილები, შესაბამისი ატვირთული ფაილები და ეხლა ვიგეთქვით რა ფაილებზე აქ ლაპარაკი, უბრალოდ შესაძლებელია ყველას გადმოწერა, ჩვეულებრივი ბრაუზერი არის და შეიძლება გადმოწერა მათი. და ბოლო არის დათვალიერება, ნახეთ. და მოდი შევიდეთ სულ ბოლოს დარეგისტრირებულ დარღვევაში, ხო? და ნახოთ რა ხდება აი დათვალიერების ღილაკში რომ შევდივარ. ნახეთ. ჩანს უკვე სრულად მთელი ინფორმაცია. ინფორმაცია დოკუმენტის შესახებ. დარღვევის აღრიცხვის ფურცელიო, ინფორმაცია დოკუმენტის შესახებ და აი მიდის ჩანაწერ ყველაფერს არ წავიკითხავ, ხე ნომრიდან დაწყებული, ხო? აი რაც იქ ეწერა, ხო, დარღვევის ტიპი, ქვეტიპი, კატეგორია უკვე სრულად და ასე შემდეგ, აქ და მარცხენა მხარეს ეს არის, ხო? მარჯვენა მხარეს არის უკვე პიროვნებების შესახებ, ხო? ესე იგი, მანდატურის კოდი, მანდატური ვინ არის, სახელი და გვარი, პოლიციაზე შეტყობინება არის თუ არ არის და ნახეთ ეს დარღვევის ჩადენის ადგილი, დრო, მანდატურის მიერ გატარებული ღონისძიებები და შეტყობია კანონიერი წარმომადგენლისთვის, ესე იგი, ანუ მშობლისთვის, ხო? ორი, აი ეს ჩანაწერი, აი ნახეთ, მათ გასწურვი მე რომ მივიტან კურსორს ერთის და მეორეც, ხო, ეხლა ამ შემთხვევაში აქ ალბათ არ იქნება, მაგრამ ხო, არ იქნება, ეხლა პირდაპირ არ იქნება, ხარგარგ, მაგრამ აუცილებლად უნდა გაუგზავნო რაღაცა ჩანაწერი შობელსაც, ეხლა ეს ყოფილიყო აი ამ კომენტარში აქ იქნებოდა გამოჩენილი და აქაც იქნებოდა დეტალური ახსნა, ხო, დარღვევის შესახებ, ხო, ანუ ადგილი, დრო და რა გააკეთა მანდატურმა და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ილაგზე დაჭერით, ჩვენ დეტალურად გავეცნობით დარღვევის უკვე სრულ შინაარსს, ხო? ზედაპირული ისედაც აღი წერია მარცხენა მხარეს, აქ სრულ შინაარსს გავეცნობით და როგორც ვთქვით, უკვე უნდა მოვახდინოთ რეაგირება ამ კონკრეტულ გამოწერილს, როგორია გამოწერილი დარღვევაზე, ესე ძალიან მარტივად ხდება. ხა რეალურად რეაგირება დარღვევაზე არის რეაგირების დამადასტურებელი რაიმე დოკუმენტის ატვირთვა აი ამ დარღვევაშივე. ნახეთ როგორ აი ზედა მარჯვენა კუთხეში არის რეაგირება ღილაკი, რომელიც გვხვდება, ლუჟდება, რომ დავაცკაპუნებთ, ანალური ბრაუზერი ჩდება. უბრალოდ უნდა ჩვენ ავტვირთოთ აი ეს ფაილი, რომლითაც დასტურდება, რომ ჩვენ
ესა თუ ის რეაგირება მოახდინეთ ამა თუ იმ დარღვევაზე. ეხლა ეს ფაილი შეიძლება იყოს რაღაცა გამოცემული ბრძანება. ან რაღაცა ხელწერილი, რომელსაც დაადევინებთ. ეხლა სამწუხაროდ ამ რაღაც წესებში მაინდამაინც კარგად გარკვეული არ ვარ, მაგრამ თქვენ ეს შეიძლება კარგად გეცოდინებათ, რა თქმა უნდა. ხო, რა ტიპის დოკუმენტები იქნება ხოლმე ამა თუ იმ დარღვევის შემთხვევაში და ну შეიძლება პირდაპირ ელექტრონულ სახითაც იყოს ეს დოკუმენტი, შეიძლება იყოს დასკანირებული სახით, მაგალითად თუ ბრძანება იქნება, შეიძლება ხელმოწერილი დასკანირებული იყოს და ჩაულებრივად ვაცკაპუნებთ ამ ლოგოტიპზე ბრაუზერისაზე. ანუ რა ვიცი, რუთი არის ვირჩევთ რომელიმე ამ ფაილს და აგერ ჩაჯდა IP-ს და საჭირო შემთხვევაში აგერ X-იც არის, ანუ შეიძლება წაიშალოს და შეიძლება თავიდან თუ რაღაცა შეცდომა გაგვეპარა, ხო, შეიძლება ნახოთ რაღაც თავიდან IP-ს. ეს დოკუმენტი. შემდეგ უკვე ერთადერთი ღილა კიჩება აქ მარტო რეაგირება, რაც ნიშნავს, რომ ნახეთ, ჩაჯდა, ხედავთ ზედა ნაწილი. ზედა ბოლო დარღვევა ეს არის იყო ჩვენი. ჩაჯდა, აიტვირთა, აი აქ არის, აი ამ ფაილში არის, აი ხედავთ. და შეგვიძლია გადმოვტვირთოთ, როცა დაგჭირდება, შეგვიძლია გადმოვტვირთოთ მშობელმა. არა, მშობელი თუ ჩაჯი გაუზარდეს, ბოდიში ხედავთ, მაშინ გადმოვტვირთავს, შეგვიძლია დირექტორ გადმოვტვირთოს. და სტატუსი რაც თავარია შეიცვალა და როდესაც ეწერა საჭიროებს დირექტორის რეაგირებასო, ეხლა წერია რომ არის რეაგირებულიო აი ქვედა ორის მსგავსად, ხო? კი ბატონო, და მე ხარ შევადავშო დათვალიერებაში და ნახავ, არაფერი, ის ზედა ნახეთ, ზედა მარჯვენა ნაწილი თავისუფალია, ცარიელია, აქ რეაგირების ღილაკი უკვე აღარ ჩანს, ნუ გასაგებია, იმიტომ რომ ეს დარღვევა არის უკვე რეაგირებული. ანუ დარღვევაზე რეაგირება არის პირველ რიგში შექმნა შესაბამისი საბუთისა, დოკუმენტისა, რომელიც მოყვება ამათუმ დარღვევას და შემდეგ ამ დოკუმენტის ნუ გაელექტრონულება, ნუ დასკანირება თუ არ არის ელექტრონული და შემდეგ უკვე აი ესე ატვირთვა უბრალოდ ბანალურად აი ბრაუზერით, როგორც ETCMS ტვირთავთ ბავშვებ ელექტრონულ ფოსტაში და ასე შემდეგ, აი ზუსტად იგივენაირად ტვირთავთ დათვალიერების რეჟიმში შევდივართ ზედა მარჯვენა ნაწილიდან, როგორც ნახეთ, ხო, ღილაკი დათვალიერება და ატვირთვის შემდეგ ეს ავტომატურად იცვლება უკვე სტატუსი და ამეთი აღარაფერი აღარა, არც ღილაკზე აღარაფერს შეცვლა არ აღჭირდება, როგორც ნახეთ, ხო, სტატუსი შეიცვლება და გახდება უკვე რეაგირებული. ეს არის და ეს ცოტა ორი სიტყვით უფრო მეც გეტყვით, ესე იგი მშობლის შემთხვევაში რა ხდება, ხო, მშობლის შემთხვევაში, ანუ როდესაც აი შევალ ნახეთ, აი შეტყობინება კანონიერი წარმომადგენლისთვის, ხო, აი აქ აი პანჯერაში ჩვენასაც დავინახავთ, ხო, ასაც ხედავთ, შობელი დაინახავს ჩატში, ნახეთ, აი ხა გამოვალ და კონტექსტური მენიუ და ნახეთ, აი ბოლო ორი მოდული ზევით ჩატის მოდული რომ არის, აი შევალ მე ხა ამ ჩატში და ნახეთ, აი არის მანდატური სამსახური უკვე მე მაგ გამზადებული, ხო, აი ხა მე კი ვარ დირექტორის როლით ხა შესული, მაგრამ ზუსტად იგივე სურათი იქნება მშობელი, როდესაც თავისი მოხარებით გაიღეს ავტორიზაციას, ხო? აი დავაჭერ ახლა მაგალითად ჩატში მანდატური სამსახურს და ნახეთ, არის უკვე შეტყობინებები. დასაგებია რომ ესე ვრცლა და რა დაუშვათ როგორც დირექტორი ხედავს თავისი ოქმით და ყველაფრით, მაგრამ მანდატურის ნომრით და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ აი რასაც მანდატური გადაწყვეტ და ესეც ალბათ მანდატურებმა უკვე იციან, თავშე რაღაცა შაბლონი იქნება ნამდვილად ამ ჩანაწერის. ну, идеяში ბეორის წერა არ არის, მაგრამ ყველაფერი უნდა იყოს ასახული. შეგვიძლია დავაკითხოთ, ნახეთ, აი გაცნობთ, რომ მოსწავლე მიხეილ ჯაფარიძე პირადი ნომერი წერია, თარიღი წერია. მის მიმართ ესე გამოყენებული იქნა ფიზიკური ძალა. დაუშვათ, ну, რაღაცა ვალერი ხუნაშვილი გამოყენებული ფიზიკური ძალა. კი ბატონო, რაღაც ამდაგვარი ჩანაწერები, ну, შობოს წარმოგენა შეექმნას, ეხლა რა ხდება, რა თქმა უნდა, ხო? მოდი დავუოთ, შესაძლებელი რა თქმა უნდა დირექტორთან ან დავრიგებთან გასაუბრებისას მიიღოს ინფორმაცია. კი ბატონო, ესე იგი ეს იყო ჩვენ ისი ჩვენებად გვინდოდა დღევანდელ ზებინარზე, ესე იგი გავიარეთ ის ორი მოდული რომელიც იყო თქვენი ინტერესის სფეროდან, საშვები და დარღვევები, ორივე მანდატურებს ეხებათ. თქვენ ახლა ვებინარში მონაწილეობთ
ის დირექტორები, იმ სკოლების დირექტორები უბრალოდ რომლებშიც მანდატურები მუშაობენ, ხო? ხოლო ისინი მოგიწვიეთ შესაბამისად, გასაგებია, ну, იმიტომ რომ სხვა სკოლები ამ მოდულს უბრალოდ ვერ გამოიყენებენ მარტივი მიზეზის გამო. კარგით, ეხლა თქვენის ნებართვით მე ну, დავრჩები ჟურნალში, მაგრამ გადავალე ხა ჩატში და ნახავ არის თუ არა კითხვები, ან რაიმე სულელები, ან ნებავთ თუ არა დავუშვათ რომ სხვა მოდულებიც გავიაროთ და ნახოთ. კი ბატონო, ესე იგი, მოდით გადავალ გასაჯაროებულებში. აცრავოთ აი ცოტით. ასე დარღვევების რელაკი დირექტორთანაც უნდა ჩანდეს. რა თქმა უნდა, დარღვევების რელაკი დირექტორის მოხმარებელში აუცილებლად გამოჩნდება, მაგრამ თავი მოქმედი პირი დირექტორია ამ მოდულში. ხადია რომ გამოჩნდება. როგორც თქვით, ეს უკვე ეთქობა ადრე იყო დასმული ეს კითხვა, სანამ მოდულს გავივლით კი, რა თქმა უნდა, ნუ დირექტორი ახსნას რეაგირებას და ხადია რომ ესე იგი დირექტორის მოდულში ეს გამოჩნდება. კარგი, და ესე მიყვები ხომ თავიდან. თუ არის შესაძლებელი მანდატურის მიერ შექმნილი დარღვევის ფურცლის ამობეჭდვაო. იცით რა არის, აი ხა მე რაც გაჩვენეთ, ხო, აი ეს ну, აქვე არ არის ხა პრინტერის ლოგოტიპი, ამას თუ გულწრფელობთ და ჯერჯერობით არ არის ექსპორტირების საშუალებას, თუმცა, ну, კარგი არის ეს და ჟურნალის კიდე სხვა ნაწილები არის, სხვა მოდულები არის, სადაც ეს ექსპორტის შესაძლებლობა აუცილებლად უნდა იყოს ჩემი აზრით და ну, მე მგონი ადრე თუ გვიან ამის შესაძლებლობა იქნება, შესაძლებლობა Excel-ში გადატანა და უშუალოდ ამ ყველაფერს და ისე ამობეჭდვა, მაგრამ თუ მაინც შესაძლებელი არის, მაინც ამობეჭდვა, ასე შესაძლებელი არის რომ თქვენ პრინტსკრინი, ეგრეთ წოდებული პრინტსკრინი, ძალიან მარტივად კეთდება რა. ანუ გადაუღოთ ფაქტიურად სკრინს ფოტო, მობილურით კი არა, პრინტსკრინის რეჟიმით, კლავიატურიდან, ხო? კომპიუტერშივე და აი ეს ამობეჭდოთ. ჯერჯერობით აი ეს შესაძლებლობა გვაქვს მარტო. ხო, პირდაპირ ჯერჯერობით არ არის ეს მარტივი რელაკი პრინტერის. როცა მანდატურის ოქსში რამდენიმე მოსწავლეა მითითებული, ტექნიკურად შესაძლებელია რომ თითოეული მოსწავლისთვის აიტვირთოს რეაგირების დამადასტურებელი დოკუმენტიო. კი, ხადია, რამოდენიმე მოსწავლის, ანუ თქვენ გულისხმობთ ერთ დარღვევაში თუ არის რამდენიმე მოსწავლისა, ხო? მოსწავლეზე. კი, ხადია, თუ ერთი დოკუმენტი არ არის, ანუ რაღაც საერთო დარღვევა არ არის, ხო? შეიძლება რაღაც მოხდა ჩხუბი დავუშვათ, საერთო დარღვევაა და ერთი რაღაცა ის შეიძლება გამოიცეს დოკუმენტი, მაგრამ თუ ასეთი რამ არ არის და ერთი დამადასტურებელი რეაგირების დამადასტურებელი დოკუმენტი არ იწერება და იწერება რამოდენიმე ცხადია რომ შესაძლებელი კი არის შესაძლებელი რამოდენიმე დოკუმენტის დატვირთვაც. მოადგილეებს ოდის ჩაერთვებათ ხედვა. იცით როგორ არის? მოადგილეების ხედვა ესე ცალკე გათვალისწინებული ელექტრონულ ჟურნალში არ არის. მოადგილე თუ არის, დაუშვათ დამრიგებელი იქნება დამრიგებლის ხედვა. მოადგილე თუ არის, დაუშვათ მასწავლებელი იქნება როლები მასწავლებლის ხედვა. ანუ მოადგილე ესე ცალკე როლი არ არის. მოადგილე ხო, ну, ესე რა ჯერჯერობით ამ შემთხვევაში ესე მერე შესაძლოა მე მყვდები თქვენ ალბათ კითხულობთ, იმიტომ რომ დავუშვათ მოვალეობის შემსრულებელი რო იყოს, ხო? ასე დროს გაკეთდება როლისრულება და დირექტორის როლიც შევა მოადგილე, რათა დავუშვათ იგივე აი დარღვევების სატვირთოს დარღვევებზე რეაგირება მოახდინოს და ასე შემდეგ, მაგრამ ცალკე როლი ესე მოადგილეს არა. პაროლის შეცვლა ნაღდგენა თუ შეიძლება ჟურნალში ავტორიზაციის დროს პაროლის შეცვლა და აღდგენას აი ნახეთ, აი ახლავე გაჩვენებ ისე და ისე მარჯვენა და მარჯვენა კუთხეში მოხმარებლის სახელმწიფოს დაცკაპუნებით
ნახეთ, გამოდის ისევე ჩვენი ნაცნობი უკვე დიალოგური პანჯერა და შუა მოდულერი პაროლის ცვლილება. Რომ შევალთ, ძალიან მარტივად შესაძლებელია პაროლის შეცვლა. თუმცა, თუ პაროლი დაუშვათ დაგვავიწყდა და აღდგენაც თავისუფლად არის შესაძლებელი პაროლის ძალიან მარტივად ხდება აღდგენა. უბრალოდ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, იმ გამოვალ ერთი წამით სისტემიდან. Და ნახეთ, აი აქ არის პაროლის აღდგენა, სანამ ავტორიზაციას გავიმით. პაროლის აღდგენა და მიყვებით აგერ ინსტრუქციის მოხმარებლის სახელი. აღდგენაზე დაწკაპუნებით, ძალიან მარტივად კეთდება ეს ყველაფერი. Ხომ დაუბრუნდები ავტორიზაციის ფანჯარას. Თუმცა, თუ მაქიდან მაინც ვერ მოახერხეთ, ყოველთვის შესაძლებელია ცალფაზე დარეკვა და იქიდან დაგეხმარებიან, თუმცა მარტივად კეთდება. კი ბატონო, დირექტორის როლი მხოლოდ დათვალიერებაა, რატომ არ გვაქვს ადმინისტრირების უფლება, როგორ გავასწოროთ შეცდომები? აი შევალ ისევ მე ჟურნალში. რაღაცა მოიწონა. ა, გამოგაცრავ, გაცრავ ქართულ ენაზე მაქვს. ნახეთ, მე თქვენ გაჩვენებთ, აი დირექტორის ხედვარა, დირექტორის, ხო, კი ბატონო, არ არის ახლა ადმინისტრატორის უფლება. ადმინისტრატორი უკვე კარგად ანალიზის რა იგულისხმება, აი რამელ შეცდომების გასწორებაზე არის ლაპარაკი. დავუშვათ, თუ მასწავლებელმა დავუშვათ, ჟურნალში დავუშვა შეცდომა, არასწორად დაწერა, გაცდენა, ნიშანი ან რაღაცა, ხო? ის თვითონ მასწავლებელმა უცხო უნდა გაასწოროს, ამის შესაძლებლობა ერთი კვირის განმავლობაში აქვს და მეორე შესაძლებელი იქნება ტექნიკურად გაიხსნას დავუშვათ და ეს გასწორდეს, მაგრამ დირექტორს ესე თავის რაც თვითონ ეხება, რა თქმა უნდა, ყველაფერი როგორც პედაგოგს თავისი კლასების, თავის დაწერილი ნებისმიერი ანიშანი, ან გასცენ, ან ყველაფერი. კი ბატონო, მაგრამ აი ნახეთ, კლასებში ამერიდან ჩემი სადამრიგებლო ამ შემთხვევაში ამას დავაჭერ და დირექტორის ხედვა, ნახეთ, აი არის აი ესეთი. ესე იგი, ყველასაგანს ხედავს და აქედან ავირჩევ ნებისმიერ კლასს ჩემი სკოლიდან და ნებისმიერ კლასში დავინახავ, მაგრამ აი ესე შევდივარ კლასში რეალურად, ხედავ ბავშვებს, შევდივარ დეტალურად, ხედავ ყველაფერს დეტალურად, ყველას, ნებისმიერი კლასისას, ჩემი სკოლის ნებისმიერი საგანის, მაგრამ აქ ვერაფერს, რა თქმა უნდა, ვერ ვცვლი. შეცდომა ჟურნალში ასწორებს, ის ვინც დაუშვა შეცდომა, პედაგოგი ასწორებს, თავის დაშოუჯერ და ადმინისტრაციული შეცდომები რაც ეხება, ხო? მაგალითად, თუ დაუშვათ აგერ იგივე დარღვევებში, მაგალითად, არ ვიცი, რაღაცა, თუმცა აქ შეცდომა როგორ უნდა დაუშვათ, თუ დაუშვათ არასწორად ავტვირთვით ფაილი, ხო? ეგეც არ არის დიდი პრობლემა, ამის გაკეთება თავი ყოველ შემთხვევაში თავიდან ყოველთვის შესაძლებელია, რომ ვუშვით აი ჩამო, იმიტომაც არის ამ ფაილების დათვალიერების და გადმოწერის შესაძლებლობა, რომ შესაძლებელია ახალი ფაილი ატვირთოთ, ასე რომ აქ დაშვებული შეცდომაც ადვილად გამოსწორებადია და სხვა პრინციპში რა გითხრათ. მოგესალმებით, დოდი შეძლოთ ნიშნების დინამიკაში ნახოს, ანუ მთელი კლასისთვის კვირის ან თვის, ასევე ნიშნების ექსპორტის ოდის ჩაერთვა. ხო, ნიშნების ექსპორტიც ზოგადად ყველაფერს ექსპორტზე მუშაობენ და დეველოპერები და აუცილებლად იქნება როგორც ნიშნების, ასევე სხვა დანარჩენი რაღაცებისთვისაც კარგი არის ექსპორტი, იგივე განრიგისთვის, კალენდრისთვის და ასე შემდეგ. ეს იმედი ვიქნებით, რომ მალე იქნება. რაც ეხება პირველ ნაწილს, ესე იგი დინამიკაში ნახოს, არ ვიცი, აი ხო აი კლასში რო შევა, მაგალითად აქ ნახეთ, აი როგორ არის მთელი კლასის, ნახეთ, აი ეგ წერია, საშუალო ქულა კლასებში. საშუალოში 9 არის საშუალო ქულა. მე თუ შევალ კლასში, ხო, აქ უკვე აი ეს პირობითად 3 მოსწავლეა, ხო, აქ უკვე მათი საშუალო ქულა წერია, ხო, კიდე უფრო დეტალურად შევალ, აი ეს ქულები როდის დაიწერა, რაღაცა ყველაფერი ქრონოლოგიურად აგერ ნიშნები, ესე იქნება. დინამიკა ეს არის, რა ვიცი, სხვა დინამიკა თქვენ და აგერ მაინც დინამიკის საუკეთესო ილუსტრატორი არის, დავუშვათ აქ კალენდარი, ხო, როდესაც შემიძლია ავირჩიო დავუშვათ დროის ინტერვალი, ხო, 1 სექტემბრიდან დღემდე და ნაჩვენებს ყველაფერს აი ამას დინამიკაში.
ზოკლაში არ ჩანს სიები. არ შეიძლება ეს პროცედურა ადგილზე ჩავატარო, თუმცა ნებართვა იქნებაო? კითხვა კარგად ვერ გავიგე. თუ კი პედაგოგი შედის ჟურნალში და სკოლის მართვის საინფორმაციო სისტემაში, ანუ ისკულში მას ბადე აქვს უკვე შექმნილი, განრიგი არის უკვე და ისკულში ნამდვილად მას აქვს უკვე კლასი და განაწილებულია დროში, აუცილებლად სინქრონიზაციას ახდენს სისტემა ნამდვილად და აქაც უნდა უჩანდეს, აი ესე უნდა შევიდეს ჟურნალში და ჩამოშლის, მისი კლასები უნდა ჩანდეს. ხო, აირჩეს დავუშვათ მე7 ა კლას, უნდა ჩანდეს თავისი საგნები, ეს ყველაფერი, ეს ინფორმაცია ავტომატურად მოკისკული და აირჩეს მათემატიკას, არჩევას დააწყება და აი სი, ანუ სამბავშვიანია ჩვენი სატესტო, მაგრამ გასაგები არ არის პრობლემა, ხო? საიდან შესაძლებელია დასწრების და შეფასებების დაწერა. ხო, და რა შეიძლება ადგილზე ჩავატაროთ ეს პროცედურა? აი რა პროცედურაზე ელაპარაკი, ანუ ეს ხო შეხოში შეიძლება ის არის, თუ რაღაცა დამატებით დაკონკრეტება ხარდაჭით დავუშვათ, ვერ დავაკმაყოფილე თქვენი შეკითხვა, მოიწერეთ იმეილზე, მოიწერეთ, აი რაც განახეთ ხო თავიდან ონლაინ school image-ზე მოიწერეთ და უფრო დეტალურად გიპასუხებთ მაშინ, ხო? სასწრაფო ჯემალ ქათამაძის სახელობის ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ციხისძირის საჯარო სკოლის დირექტორი წეს. მაინტერესებს, აქ ცხრილი ჩასმულია ბაზიდან, მაგრამ მასწავლებლები ბუდეში ონლაინ გაკვეთილებს ატარებენ, ონლაინ გაკვეთილების ცხრილით. როგორ მოიქცეთ მაშინ, როდესაც თუმცა რიცხვი და დრო არ ემთხვევა დასწრება, დუბა უნდა იწეროს ალბათ და შეფასების დროს როგორ მოექცეთ? ონლაინ გაკვეთილებს ატარებენ, კი, ონლაინ გაკვეთილებს ცალკე აქვს, კი, რა თქმა უნდა. ანუ ონლაინ ეს ხო გესმით, ეხლა ონლაინ გაკვეთილები ცნობილი მიზეზების გამო ახალი გადაწყვეტილებაა, ხო? ამიტომ ეს ჟურნალი რო იქმნებოდა ონლაინ გაკვეთილები, ცხადია თავში არავის არ მოსულია, რომ სკოლა ეხლა ონლაინ სწავლებაზე იქნებოდა დიდი ნაწილი და ამიტომ ესე იგი ამისი საჭიროება დადგებოდა. თუმცა ეხლა თითქმის ბოლოსში ვართ უკვე გასულები და იმ სკოლებისთვის ჩაშენდება ცალკე ჟურნალში ონლაინ სწავლების პლატფორმა, რომლებიც ონლაინ ასწავლიან, ხოლო ონლაინ ასწავლიან ან ჰიბრიდულ მეთოდზე არიან, ანუ ის ცალკე გამოჩნდა, ჯერ არ ჩანს, ჯერ ჩანს მხოლოდ და მხოლოდ კი ბატონო, რაც ისკულიდან მოაქვს ინფორმაცია, აი ისკულის ადმინისტრატორმა რომ განრიგი გააკეთა, ის ინფორმაცია მოაქვს. ონლაინ სწავლების განრიგი თუ სხვა არის, გასაგებია რომ რა თქმა უნდა თქვენ მართალი ბრძანდებით, ხო? ის შენდება ისკულში, აი ხა მაგ პროცესში არიან ზუსტად, რომ ჩაშენდება ისკულში და მეორე უკვე იმას ავტომატურად წარმოიღებს ეს ახალი ელექტრონული ონლაინ სკოლის პლატფორმა ასევე ისკულიდან, ხო? და უკვე აისახება ონლაინ სწავლების განრიგიც და შესაბამისად აი ეს გაუგებრობა აღარ იქნება, როდის უნდა დაიწეროს ნიშანი და ასე შემდეგ, ხო? ნუ ჯერჯერობით რაღაცნაირად ასე უნდა გავართვათ თავი, ვინც ჰიბრიდულად ვასწავლით, იქ უფრო მარტივი არის, მაგრამ ვინც მთლიანად ონლაინზე არის, აი რა მოგახსენოთ, ხო? რაღაცნაირად მაინც კარგია თუ ონლაინ მეტნაკლებად მოახერხებ და დავამთხვევთ აი იმ განრიგს, რაც არის უკვე ისკულში. მოგესალმებით, როგორ მოვახდინოთ ისკულის ბაზაში ასახული გაკვეთილების განრიგის და ელ ჟურნალის სინქრონიზება? კერძოდ 7 12 კლასების ონლაინ გაკვეთილების ცხრილი და ისკულის ბაზაში აპირთული ცხრილი არ ემთხვევა. ო, იგივეა რა, აი რაზეც თქვი. აი იგივეა, წინა კითხვის გამეორება ფაქტიურად, კი, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არ დაემთხვევა. ჯერჯერობით არ დაემთხვევა და ისკულში ჩაშენდება, ისევ გავიმეორებ, ჩაშენდება ამის შესაბამისი მოდული და ნუ ამაზე ნამდვილად მუშაობენ უკვე.
და მე უკვე შესაძლებელი იქნება ამ ელექტრონულ ჟურნალიდანაც ვაწარმოოთ ონლაინ სწავლების პარალელური ჟურნალი, ხო? ასე იგი, ონლაინ გაკვეთილის დროს არ ემთხვევაო ჟურნალში გადმოტანილ დროს. ეს ხომ არ შექმნის პრობლემას შეფასების დროს? არა, ნუ როგორ არის, იცი ხა, კვირა ეს ისედაც ესე არის, რომ დავუშვით, გვაქვს ჩვენ პირობითი 1-8 სამუშაო დღე გვაქვს იმისთვის, რომ ავსახოთ ნიშნები. შესაბამისად, ხო, კვირის ბოლოსაც შეიძლება აისახოს ის ნიშნები, რომლებიც ონლაინ სწავლების დროს დაფიქსირდა, ხო? ამიტომ არ შექმნის მართლოსასის პრობლემას. სპეციალურად მაგიტომაც არის ესე იგი, არ არის დავუშვით, რაღაცა მკაცრი შეზღუდვა, ხო, არის ღია. 8 დღის განმავლობაში, როგორც მახსოვს, 8 კალენდრული დღის განმავლობაში, ნუ ერთი სამუშაო კვირა ვთქვა, რომლის დროსაც შესაძლებელია ამ ნიშნების შეტანა, ასე რომ თუ ზუსტად იმ დღეს არ დაემთხვა, დიდი პრობლემა არ არის. თუ საშუალო მოადგილეები წერენ, ამ შემთხვევაში დირექტორი პროფილიდან ვაკეთებთ ასახვას, დირექტორის პროფილიდან ალბათ ვაკეთებ ასახვას, რომ საშუალო წერენ დამრიგებლები. ხო, ამაზე ვილაპარაკეთ. საშუალო კლასის დამრიგებელი. მოგესალმებით, ვინც დირექტორის მოვალეობის შემსრულებელია, რომ არ უჩანს ჟურნალში ის ფუნქციები, რაც დირექტორს უნდა, როლები დირექტორი არ არის. ხო, ნუ იგივე კითხვა ეს აქ, როგორც ჩანს აქ ბევრი დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ბრძანდებით შემოსული და მოადგილე, შესაძლოა მოადგილე ხდება ხოლმე მუშო. კი, ნუ ესე არის, ცალკე როლი როგორც ვთქვი, არ აქვს და მას მოადგილეს და ნუ შესაბამისი რაღაც ადმინისტრაციული ნაბიჯების შემდეგ არ ვიცი, თეორიულად ძალიან მარტივად შეიძლება პრინციპში, რომ როლის შეცვლაში და უშოთ იმ დროს, როცა მოვალეობის შემსრულებელი იქნება, შევცვალო და დირექტორის როლში გადავიდეს მოადგილეც რა. აი ეს თუ გაკეთდება, თორე ცალკე ახლა ამ შემთხვევაში მოადგილეს ხედვა არ აქვს. რამდენადაც ვიცი, მოსწავლის გაკვეთილებიდან გათავისუფლება დირექციის პრეროგატივა იყო. შეიცვალა რამე კანონმდებლობაშიო? აი ეს რა არის, ვერ გეტყვით კანონმდებლობაში რა შეიცვალა ნამდვილად, მაგრამ ნუ ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით არის ეს შედგენილი სრულად და სავით ეხა ეს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, ეხა კანონმდებლობასთან ნამდვილად არ ვიცი ეხლა როგორ იყო და ეხა როგორ არის. უბრალოდ ნუ ეხა ვიცი, რომ საწერს დამრიგებელი და ამ საფს ხედავს მანდატური და ხედავს მშობელიც, ხო? სხვა ამაზე მეც ვერ გეტყვით. თუ კი რაიმე უფრო კონკრეტული გაინტერესებთ ამ შემთხვევაში, შესაძლებელია ისე და ისე მოგწეროთ ჩვენს უკვე მითითებულ რაიმე ელექტრონულ პოსტის მისამართზე და იქ დეტალურად აი ეს იურიდიული ნიუანსებზეც კი პასუხებ. წინა ჟურნალის შემთხვევაში დირექტორს ჰქონდა წინა თარიღების გახსნის უფლება. აქ არ გვექნებაო ეს შესაძლებლობაო? ანუ ხა წინა, ანუ აქ იგულისხმება ალბათ, როდესაც ერთი კვირა გასული არის და მე ხო უკვე დახურულია და მასწავლებელი თვითონ ვეღარ ცნობს. კი, აქაც არის, აქაც იქნება, ამაზე ვთქვით, ხო? ესე იგი, აქ მე არ მიხსენებია, ხო, შეიძლება არის კიდევ ერთი როლი, ადმინისტრატორის როლი. ამაში გულსმავს სწოლის შიგნით არსებული პიროვნება, რომელიც რომელსაც ერთი პიროვნება რომელიც ექცევა მინიჭებული ეს თუ ის როლი და აი ადმინისტრატორს დირექციასთან შეთანხმებით ცხადია შესაძლებლობა იქნება, რომ გაახსნას და რედაქტირება, კორექტირება მოახდინოს უკვე ერთი კვირა გასული ჩანაწერებისაც კი ბატონო, თუ დაფიქსირდება ამის შეუძლებლობა.
საშვი იწერება მიმდინარე დღეზე. არ ჩანს თარიღის არჩევის საშუალება. Თუ რამოდენიმე დღეზეა საჭირო თითო დღე უნდა იყოს გაწერილიო. ხო, ნუ აი კიდევ ერთხელ შევიდეთ ახლა ახეთ. აი ავირჩიოთ. კი ბატონო, აი ნახეთ, კლასი, მოსწავლე, მშობელი. ვირჩევ და ხდება ხოლმე შეტყობინების დაწერა. ხო შეტყობინები. წერეთ უბრალოდ რა, რატო უწერთ საშვს და ვაწერთ დამატებას და რეგისტრირება ახალი ჩანაწერი. აქ ჩვენ ხელით აღარაფერს აღარ ვუთითებ, ჩვენ ვიფიქსირდება დღევანდელი თარიღი, როცა გამოვწერთ ეს ასე თარიღი ავტომატურად თარიღის ქვეშ. კი ბატონო, ეს ესე ფიქსირდება. თუ დაუშვათ, მე მინდა რომ გამოვწეროთ, თუ ეს იყო კითხვის ჩინაარსი, არ ვიცი, ახლა თუ მე მინდა გამოვწეროთ, დაუშვათ ხვალინდელი საშუალო, ხვალე ხვალე ვერ მოდის დაუშვათ მოსწავლე და ამას გულისხმობთ, ხო? მე არ ვიცი, თუ კანონმდებლობით ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით, თუ შესაძლებელი არის რომ აი წინასწარ ახლა გამოუწეროთ დაუშვათ ეს საშვი. მაშინ ნუ მაინც უნდა დავალოდოთ მეორე დღეს და იმ დღეს გამოუწეროთ, მაგრამ მე მგონი ეს არასწორი არის, საშვი არის აი იმ წუთას თუ რაღაცა გადაუდებენ, იმიტომ რომ ჩემი აზრით აი ეს პრაქტიკა რომ მოსწავლეს რაღაც მისი დაუშვათ გაცენების საპატიო დამადასტურებელი საბუთი მოქონდა ხოლმე ცნობა რო ერქვა, ხო? ეხლა ცნობია ალბათ, ხო? ეს მე მგონი ისევ არის რამდენადაც მე ვიცი, ხო? ამიტომ თუ მოსწავლე რაღაცა დღეებს აცდენს, ან ის უნდა გააცინოს და ეს საპატიო ჩასათვლელი არის, ხო? ამ შემთხვევაში მან უნდა მე მგონი ცნობა მოიტანოს, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში არ ვიცი, წინასწარ წინსწრებით საშვის გამოწერა შეუძლებელია. შაშვი მიმდინარე დღეს იწერება რაღაცა კონკრეტული აუცილებლობის შემთხვევაში და ეს აი წამობრივი სიზუსტით ფიქსირდება, დღეც ფიქსირდება კალენდრული და საათიც ასე რომ და აქიდან ბოლომდე არები თუ ეწერება ჟურნალში აი ამ წამიდან დასწავლო დღის ბოლომდე, ხო, თუ დაფიქსირდება არა, ისინი ჩაეთვლება საპატიო, ანუ წინსწრებით საშვს ვერ გამოვწერთ. თუ გვაქვს ხედვა აღნიშნული საშვი, ნახა თუ არა მშობელმა, აი კარგი კითხვა, ანუ დამრიგებელს თუ ექნება ამის არა, ხო, სამწუხაროდ არა. მშობელმა ნახა თუ არა, ამას ჩვენ დამრიგებელი, კლასის დამრიგებელი ვერ გაიგებს ელექტრონულ სისტემიდან. თუ დაუშვათ მან ჩატში არ მიწერა და მისგან არ და დასტური არ მიიღო მშობლისგან, ხო? ან სხვა კომუნიკაციო საშუალებები. ესე რომ დაუშვათ აი ამის მისაც გულისხმობთ, რომ ნანახი დაუშვათ ან მოინიშნოს, ან დაუშვათ სხვა ფერი გახდეს, ან რაღაცა შეთქმულება მოვიდეს, რომ ნახა, როგორც სხვა რაღაცა რიგ ელექტრონულ სისტემებში არის, ამის შესაძლებლობა არ არის. ანუ ჩვენ თუ აუცილებლად თვლით, რომ დაუყოვნებლი უნდა იყოს მშობელმა ამ საშვის შესახებ, ხო? რაღაცა ბავშვი ძალიან ცუდადაა დაუშვოთ, ხო? და გვინდა რომ დაუყოვნებლად იყოს, ხო? შეგვიძლია მივწეროთ ჩატშიც, მაგრამ არანაირი გარანტია არ აქვს, ეგრევე ნახავს, ამიტომ ჯობია ნაცადი დაუშვათ სატელეფონო კომუნიკაცია დავამყაროთ მათთან. საშვების ამობეჭდვა თუ არის შესაძლებელიო? აი ისევ და ისევ, როგორც დარღვევების, ჯერჯერობით ექსპორტირების ღილა კი სანამ არ არის, ამობეჭდვაც მარტივად ვერ მოხერხდება, თუმცა პრინტ სკრინით შესაძლებელია ის ამის გაკეთება. რა, გავაკეთოთ სკრინის ეს სკრინი, ავიღოთ სკრინის ფოტო, ავიღოთ ფაქტიურად და მერე ის ამობეჭდოთ. Ну, აი შეიძლება უფრო სათვალებელი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ ნამდვილად იქნება, მალე იქნება როგორც მითხრეს ექსპორტის მოდულის ჩაშენების ესეც საშუალებაც. დისტანციური სწავლების დროს მე-12 კლასელებს ეხება ამ შემთხვევაში. უნდა ისახოს თუ არა ელექტრონულ ჟურნალში არებიო. იცით როგორ არის წესი, ესე არის, თუკი
ერეკონ ჟურნალი ყველა ვარიანტში უნდა აწარმოო და აუცილებლად უნდა აწარმოო. თუნდაც გულისმოთ რომ დავუშვათ სხვა Teams-საც იყენებთ, ეს არის როგორც ეს Teams-იდან დავუშვათ დავალებების მიცემა არის შესაძლებელი ჰიბრიდული სკოლა, როდესაც მარტო ელექტრონულად ასწავლის სკოლა, მაგ შემთხვევაში შეუძლია Teams-ის გამოიყენოს და ელექტრონულ ჟურნალს. როდესაც მარტო ელექტრონულად არასწავლის და შერეულად ასწავლის სკოლა, ელექტრონულ ჟურნალს მაინც ყველა ვარიანტში ვიყენებთ. ასე რომ კონკრეტულად თქვენ თუ კითხულობთ აი ნიშნებს, ხო? ნიშნებს კი ანუ არებს კითხულობთ თქვენ, ხო? არები და ნიშნებიც ერთი და იგივეა. კი, უნდა აუცილებელი არის. აუცილებელი არის, კი, ამ შემთხვევაშიც აუცილებელი არის, თუმცა ნუ კიდევ მეორე გამდინარე იქიდან რომ ძალიან ფორსირებულად გვიწევს ჩვენ ყველაფერი პანდემიის გამო. არ არის აუცილებელი იმ დღეს რომ მოხდეს ამ არების ასახვა რა. შესაძლებელია 8 კალენდრული დღის განმავლობაში ამაზე პრინციპში უკვე ვილაპარაკეთ. როგორც ვებინარში მოვისმინე საშვი ერთი და იგივე ბავშვზე ზედიზედ ორი დღე გამოვწეროთ. არ შეიძლება ზედიზედ ორი დღე გამოვწეროთ. არა, მიმდინარე დღე ემთხვეოდა უბრალოდ, მიმდინარე დღე ემთხვეოდა, მეც ისევით ჩადე უბრალოდ გამოვწეროთ, არ გამოვიდა ცხადია. მიმდინარე დღე ემთხვეოდა. არა, შესაძლებელი იქნება გამოვწეროთ სხვა დღეს. თუ კი გაკვეთილი აქ უბრალოდ ისე იყო, რომ მიმდინარე დღეს იყო ჩანიშნული გაკვეთილი აი აქიდან და ამ დღისაშვი იყო უკვე გამოწერილი. ისე თუ დაუშვა დღეს გავათავისუფლეთ რაღაცნაირად ბავშვი და მოვიდა ხვალე და ნუ ისე რაღაცა პრობლემა აქვს, შესაძლებელია რომ გამოიწეროს. კი, მეორე დღესაც შეიძლება რომ გამოიწეროს. ლედიზეთ ორი დღე. კალენდარში არ ჩანს რეალური ცხრილი, სრულიად თავისუფალია, საიდან ჩავთო? ჟურნალში შესვლა შეუძლებელია. ну რაღაცა ტექნიკური მხარვეზი გაქვს თქვენ აუცილებლად თუ კი თქვენ დავუშვათ დარწმუნებული ხართ რომ სკოლების მარტო საინფორმაციო სისტემაში ის ქულში თქვენი ცხრილი ესე იგი ასახულია მაშინ აქაც აუცილებლად გამოჩდებოდა ხო თუ კი დავუშვათ რაღაცა ამასთან ერთად შესვლას პრობლემურია ხო მოდით ან ცხელ ხაზზე დარეკეთ ან მოიწერეთ აი ამ ელფოსტაზე ხო ჩვენს ელფოსტაზე რომელიც უკვე გამახმოვანი რამოდენიმეჯერ და უკვე ჩაუღოს მოიწერეთ თქვენი მოხმარებელიც რომ ნახოთ ხო ინფორმაცია თქვენ შესახებ რომ ნახონ ჩვენ შესაძლებლის სამსახურმა რატომ არის პრობლემური დაუშვა ჟურნალში შესვლა და რატომ არ ჩანს დაუშვათ კალენდარში ცხრილი. ეს რაღაცა ტექნიკური ხარვეზი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ. დაგვიკავშირდით ან ოფლაინზე ან მეილით. ჩთ არ იწერება, ჩათვლა ალბათ. ხო არ იწერება ელექტრონულ ჟურნალში და სპორტმა და არჩევითმა საგნებმა როგორ ჩაწერონ შეფასებაო? რამდენადაც მე ვიცი, ჩათვლის აღნიშვნის სვეტით ჟურნალში ჩაჯდება. იყო ამაზე ბევრი ისა მოწერილი. ბევრი ზარიც იყო ამასთან დაკავშირებით, რამდენადაც მე ვიცი. არ მინდა რომ შეცდომა შეგიყვანოთ, მაგრამ მგონი გადაწყდა რომ ჩათვლის აღნიშვნის სვეტი ჟურნალში აი გაჩვენებთ კიდეც ხო აი რომ შევდივართ ხო აქ აი გამოვითარებლები შეფასება და აი ჩათვლაც სადღაც აქვე დასწრებასა და გამოვითარებლებს შუა პირობითად ჩაჯდება. ონლაინ სწავლების დროს როგორ უნდა მოხდეს ჟურნალის ფუნქციონირება, როცა ჟურნალში პირობითად ორი საათია და ონლაინ მხოლოდ ერთი, ნუ იგივე კატეგორიის კითხვა არის, ონლაინ გრაფიკის სხვა განრიგი სხვა არის. დისკუსი შეტანილი
განრიგი სხვა არის, ხადია. ამიტომაც ჩაშენდება მოდული ისკულში, სადაც ონლაინ განრიგი იქნება და შესაბამისად რახან ისკულის ინფორმაციას ასახავს ჩვენი ეს ონლაინ სკოლა, აქაც მერე უკვე ესეთ შემთხვევაში იმედია დროებით დაისახება ონლაინ სწავლების განრიგი. ესეც ხადია, ხშირ შემთხვევაში არ დაემთხვევა, კი ბატონო. მოგესალმებით, დამრიგებელს მოსწავლის დათხოვნის მომენტში არ აქვს წვდომა ელექტრონულ ჟურნალთან და ვერ წერს ელექტრონულად სახლში. ამ შემთხვევაში რა ხდებაო? ხო, არა, არ ვიცი, ხა ამ შემთხვევაში არაფერი, ხა როგორც აქამდე ხდებოდა, ისე მოხდება. ხა სახლში აქამდე საერთოდ არ იწერებოდა და რაღაცა სხვა გზებით თუ კრიტიკული საჭიროება მდებოდა, ალბათ თავისუფლებით ალბათ ხო მოსწავლეს. ამ შემთხვევაში იგივენაირად მოხდება რა. თუმცა კიდევ მეორე გამ ჟურნალის მობილური აპლიკაციაც არსებობს. საკმაოდ გამართული და კარგი არის და იქიდანაც შესაძლებელია ამის გაკეთება, თუმცა თუ კომპიუტერი არა, ბავშვებს რაღაცა ხო, თუმცა ნუ შესაძლებელია, გასაგებია რომ არც ტელეფონი კონდეს, ოღონდ არ smartphone-ი არ კონდეს, ან ну, короче, ха, ინტერნეტი არ კონდეს, მაგ შემთხვევაში ვიქცევით ისე როგორც ვიქცევდი დაკანი. შეუძლია ისარგებლოს სკოლაში არსებული კომპიუტერები და უკაცრავად ეს მე ჩვენი მოდერატორის პასუხი წავიკითხე, რომელსაც უპასუხი ამ კითხვაზე, კი ბატონო. სკოლაში არსებული კომპიუტერებით ესე გამოუწერო, შეუძლია ისარგებლოს. ხო, ანუ რა თქმა უნდა, ცხადია, გასაგებია, რომ უბრალოდ თუ არაფერზე წვდომა არ აქვს, მაგითო თქვი, რომ თავის smartphone-იდანაც შეუძლია, მაგრამ თუ არც ეს არის, მაშინ უბრალოდ ვათავისუფლებთ. არ ვიცი, რა ხდებოდა რა, შეიძლება შობოს უკვე მე ეს ანაბიჯები იდგმებოდა, ამ შემთხვევაში ვერ გეტყვით, შესაძლებელია, რომ რაღაცა უკვე არის ეს ნაბიჯები გაწერილი საფრთხის გარეშე გათავისუფლების, ალბათ შობელი მაინც საქმის კურსში უნდა ჩავაყაროთ მანდატური და ასე შემდეგ. ანუ მანდატურის სამსახურს აღარ გავუგზავნით ინფორმაციას რეაგირების შესახებ და მხოლოდ აქ ავტვირთავთ. ხო, კი ბატონო, კი, აქ რო აიტვირთება მანდატურის სამსახურის ელექტრონული სისტემაც სინქრონიზირებულია ამასთან, ჟურნალთან და აქ სტატუსი რეაგირებული უკვე იქაც გამოუჩნდება და შესაბამისი ატვირთული სიც დოკუმენტით გამოუჩნდება, კი ბატონო. საშვის გაცემის შემდეგ გაშვებულ მოსწავლეს გაშვებული მოსწავლეს გავუგეთ, ეთქვება საპატიოდ, მაგრამ გავიგეთ ალბათ, ეთქვება საპატიოდ, მაგრამ იწერება თუ არა ჟურნალში? არა, ხო, კი ბატონო, ჟურნალში არა. ეხლა შემდეგი გაკვეთილზე და იმის შემდეგ გაკვეთილზე მითუმეტეს და ასე შემდეგ მასწავლებელი რო შემოვა, ეხლა იმას ვარ იცის, რომ ეს მოსწავლე გაშვებულია და საშვია გამოწერელი, ეხლა ეხლა შეიძლება მოსწავლება უთხრა, მაგრამ ეხლა რატო უნდა დაუჯეროს? ამიტომ ვამბობ, რომ არა, იწერება ჩვეულებრივად, კი, მაგრამ რახან ეს არები არის იმ დღის შემდეგ დაწერილი, როდესაც იყო საშვი, იმ მომენტის შემდეგ უბრალოდ დაწერილი, როდესაც იყო საშვი გამოწერილი, ამიტომ ყოველი არა დაწერილი არა საპატიოდ ჩაეთლება მას და არ იქნება აი 30%-ში შესული წლიური სემესტრული კალკულაციის დროს. რეაგირების ვადა არის თუ არა განსაზღვრულიო? ისიც არის, ამაზე ვერ გეტყვით, ამაზე მე ვერ გახსენ პასუხს. შეიძლება არის, ვერ გეტყვით, იცით, არ ვიცი, იქნებ რესურს ცენტრს კითხოთ, მე არ მაქვს ინფორმაცია საფუძვლად, რა ვადებში უნდა მოახდინოს დირექტორმა რეაგირება. რეაგირების დოკუმენტს არ აბავს თუ ციფრები არ წერია. რატო? ციფრები სად არ წერია დოკუმენტის სახელში? როგორ არ აბავს? აბავს, კი. აბავს, ნამდვილად აბავს.
აბა, აბა, ეხლა სამწუხაროდ მე გავეკეთებინა ამის ექსპერიმენტი, უბრალოდ არ მაქვს რეაგირებამდელი სტატუსის მქონე აგერ სამივე ეს დარღვევა, რომელიც ჩაშენებულია აქ სატესტოში, სკოლაში რეაგირებულია, ვეღარ მოახდენ ამაზე რეაგირებას. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ არა აქვს მნიშვნელობა ციფრებს, ეხლა ციფრი რა შუაშია. მაგრამ თუ კონკრეტული რაღაცა არის, კონკრეტულ დოკუმენტს ვერ ტვირთავთ და თქვენ ეჭვგავთ, რომ დავშოთ ციფრის ბრალია, მოდით იცტრაკენით, მოიწერეთ, ან ხელხაზე დარეკეთ, ან მოიწერეთ ისევ და ისევ და უკვე კონკრეტული кейსის შემთხვევაში გავერკვევით. არი გამოიწვია, რომ რაღაცა პროგრამული ხავად არა ხარვეზიც იყოს, რომელიც ნუ კარგია თუ დროზე გამოვასწორებთ. ამიტომ ნუ დატოვებთ ესე მოგწერეთ, თუ შეიძლება უფრო კონკრეტულად. მოგესალმებით, არა საპატიო ითვლებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლე იმყოფებოდა საერთაშორისო ან შიდა სპორტულ ან შემოქმედებით ტურნირებსა თუ ღონისძიებებზე. ახლა მხოლოდ დამრიგებლის საშუალებაა საკმარი? ხო, ნუ როგორ არის ის, მაგაზე უკვე ვთქვით პრინციპში ჩვენ, რომ დავშოთ, სადღაც თუ არის წასული ხო რაღაცა, არ ვიცი, სპორტულ ტურნირზე თუ რაც არის, ხო, უნდა შესაბამისი დამადასტურებელი ცნობა მოაქვს ალბათ, ხო, მოსწავლეს. და ის ეხლაც ექცესი მგონი არ შეჭდება კაცო და არის ისე საპატიო ჩაეთლება. მაგრამ ამას ემატება უბრალოდ დამრიგების გამოწევის საშუალებით. კი, ოდესაც დამრიგებელი ხო თქვით, რომ ჩვენ მომავალში რომ მოვიდეს მოსწავლე და უთხრას, რომ მე ზე მივდივარ დავუშვათ რაღაცა გასტროლები, ხო? ეს ახლა წინასწარ საშუალებს გამოუწევს დამრიგებელი, ხო? ამისთვის მან უნდა აღადგინოს შესაბამისი დამადასტურებელი საბუთი, როცა დაბრუნდება. ან წინასწარ ახლა მაგას ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დამრიგებელი რო გამოუწევს, რაღაცა ძალიან ისეთი სიტუაცია არის, გადაუდებელი სიტუაცია არის და ნუ დამრიგებელი ასე ვთქვათ, თვლის, რომ მოსწავლე აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს იმ დღიდან. ასე რომ ეს უბრალოდ ემატება რა. ის წესი იგივენაირად ხდება. როდის მოხდა გაცდენების საპატიო, არასაპატიო კატეგორიზაცია? აა, ანუ როდის მოხდა, კარგად ვიზეო იგი. კითხვა შენ გახდენების საპატიო და არასაპატიო კატეგორიაზე დაყოფილი არის ეს ძალიან მიხანია ახლა, მე არ ვიცი თქვენ თუ კონკრეტულად ამ საშუალების გამოწერის შემდეგ დაწერილ გაცდენებს გულისხმობთ. Ну, ეს მოხდა მაშინ, როდესაც დავუშვათ შეიცვალა ჟურნალისტის წარმოების წესი და ელექტრონული ჟურნალის წარმოებაც გახდა აქტუალური. აი ამ პერიოდიდან იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. დარღვევის შესახებ ინფორმაცია მშობელს ავტომატურად მიზდის თუ ჩვენ უგზავნითო? აი გაჩვენებ კიდევ ერთხელ ეს დარღვევის შესახებ ინფორმაციას ახეთ დათვალიერებაში რომ შევდივართ. აგერ ჩანაწერი არის. შეტყობინება კანონიერი წარმომადგენლისთვის მის გასწრივ არის ამის დათვალიერების ფანჯარა. მე ხალხი შეტყობინება არ არის არიელი და იმიტომაც ჩანაწერი არ ჩანს. ამას აკეთებს მანდატური, როდესაც არეგისტრირებს ელექტრონულად დარღვევას. და მე მშობელი ჩატში აქ ნახეთ არის მანდატური სამსახური. და მანდატური სამსახურიდან მიზდით მათ უკვე ინფორმაცია. ბატონო, მეც წუთით. ხო, აქ არის კიდევ კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი, მოკლედ საკანონმდებლო
დონეზე, ესე იგი წესი არ არის, საკანონმდებლო დონეზე არ არის ოჯერო ასახულიო დამრიგების მიერ გამოწერილი საშვის მერე დაწერილი და გაცთენები, რომ საპატიო იქნება. არა, ну, იცით როგორ არის, ესე იგი აბოლეთ გადაწყვეტილება, რომ ეს იყოს საპატიო მიღებულია, შეიძლება ეს რაღაცა წესში ჯერ არ წერია, წესში ჯერ წერია, თუმცა ახლა გადაწყვეტილება არის მიღებული, წესში ჩაიწერება. ეს ძალიან ლოგიკური არის ეს გადაწყვეტილება ჩემი აზრით. რა ვიცი, აქ რამოდენიმეჯერ დაისვა ეს კითხვა და რა ვიცი, ხა მე მეჩვენება, რომ ლოგიკური არის. მე მეჩვენება, რომ ბავშვო, თუკი დამრგებელი გადაწყვეტს, რომ ეს მოსწავლე რაღაცა ძალიან ისე, ну, არ ვიცი, რა არ არის აუცილებელი, ხა ცუდად იყოს, მაგრამ ну, რაღაცა ისეთი ხდება, რომ ძირითადად ალბათ მაინც ცუდად ყოფნის გამო, ხო? იგი უნდა გათავისუფლდეს, ხო, ხა? არ ვიცი რა გითხრათ, და აი ვერ ჩაეს ლოიკურია, რომ ხა ის დღე მაინც ჩაეთვალა საპატიოდ. კი ბატონო, ხა შეიძლება თუ მოსავლე დაუშვათ, ადრე იყო ცნობა, სამედიცინო ცნობა და სამედიცინოა იყო საპატიო ამ შემთხვევაში, მაგრამ ხა კი ვიცი მე, რომ აღარ არის ეს ამ ავადობით მოსავლე საპატიოდ ეს გასცენები არ მაგრამ ეს ალბათ ლაპარაკია, როდესაც დაუშვათ დიდი ხნის განმავლობაში მოსავლე სკოლაში არ დადის. არ ვიცი ხა კონკრეტულად ეს ამ ნიუანსებზე, ხო? მე ვიცი, რომ არის ხა შეიქმნა დაუშვათ ეს ეკონომიკური ჟურნალი, ხა ცოტა ხნის წინ ჩაიწერა ისიც, რომ 8 დღე არ დაუშვათ მასწავლებელს, რომ შეიტანოს გაცდენები და ნიშნები, ხო? ხა შეიძლება ვიღაცას გაცდენობს გაჩენო და დაუშვათ კითხვა, რომ აბა საწერია ეს, რატომ მეუნებიო 8 დღე არ ხო? ანუ ეგრე არის რა, ხა რომ წარეწეროს ახლა არის ეს ისა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ესე უნდა იყოს, გასაგებია, რომ ყველაფერი ეს კარგია და აუცილებელია, რომ შესაბამისად რაღაცა შეიძლება სასმო გეგმა იქნება, თუ რაღაცა წესი იქნება, თუ ბრძანება იქნება, თუ რაღაცა შეიძლება კარგი იქნება, თუ ეს აისახება, ჯერ თუ არ არის დაწმებული, რომ არ არის ფოტოშოპის ასახული, არ ვიცი, მე მგონია, რომ არის. თუ არ არის, ხო, ну ეხა ეგეთი გადაწყვეტილება მიღებული არის და ადრე თუ გვიან ეს რაღაცა იურიდიულ იმასაც მიიღებს, ხო? იმიტომ აქ ეხა პროგრამა თვითონ დათვლის ესე, გამიგეთ? აქ არავის პასუხისგებლობა არ არის, ეხა საშრო გამოუწევს დამრიგებელი, ეხა იქ საპატიო არა საპატიო დამრიგებელი აღარსა და აღარ უთითებს მაგას, გამიგეთ? ამას კალკულაციის დროს სისტემა ავტომატურად დათვლის და არ შეიყვანს ამ დარღვევებს სემესტრულ და წლიურს. უცხო, მე ესეთი ინფორმაცია მაქვს პროექტის მენეჯერებისგან, დეველოპერებისგან, რომ აი ესე იგი ტექნიკური დავალება რაც იყო, ტექნიკური გეგმა, ტექნიკური დავალება AMS მოიაზრებდა. ხო, არ ვიცი, შეიძლება რაღაცა შეიცვალოს ეს გადაწყვეტილება, თუმცა ჯერჯერობით არის აი ესე, რომ იმ საშვის მერე საპატიოდ ეფლება ეს და ვერ გაცდენები. ეროვნული სასწავლო გეგმის თანახმად საგანს ექსტერნის წესის მოსწავლე აბარებს იმ შემთხვევაში, თუ გააცინა წლის განმავლობაში საგანში დათმობილი საათების 30% და მეტი. არ არის ცნება საპატიო და არასაპატიო გაცენა, როგორ გააკლდება საპატიო საათები? ხო, კი ბატონო, არ არის შეიძლება ცნება საპატიო არასაპატიო, მაგრამ ის გაცდენები, რომლებიც არაისახება, თავისთავად ნიშნავს, რომ საპატიო იყო. ხო, აი მაგათ ხო თქვი რამოდენიმეჯერ, აი 30%-ში არ შევა საბოლოო კალკულაციის დროს აი ეს გაცდენები. საშვის შემდეგ იმ დღის გაცდენებზე ლაპარაკი და უშოთ მეოთხე გაკვეთილიდან თუ გამოთავისუფლე მოსწავლე მეხუთე და მეექვსე გაკვეთილზე ის არებს, რომ დაუწერ მასწავლებლები საპატიოდ ჩაეთვლება. ამაზეა ლაპარაკი. და სემესტრის ბოლოს კალკულაციას რო გააკეთებს, წლის ბოლოს კალკულაciას რო გააკეთებს სისტემა, ამ 30%-ში არ იქნება. თუ იმის გარდა დაუბრუნდა კიდე 30%, ცხადია მაინც ექსტერნის გამოცდა ჩააბარებს, მაგრამ ეგრეა. რეაგირებას მატერიალური სახით აღარ უგზავნით მშობელსო? აი იცით რა არის, აი აქ არ მინდა რომ შეცდომა შეგიყვანო. მე საერთოდ აი ხა
არც ვიცოდი სიმართლე რო გითხრათ, არ დაგიმალავთ რომ მატერიალური სახით რაღაცა ეგზავნებოდა მშობელს რაღაცა დოკუმენტი, ხო? ეხლა ეხლა გავიგე. ამიტომ აი ვერ გეტყვით ამას, ამას ვერ გეტყვით, ეს თავშეთ რესურს ცენტრში შეგვიძლია გადავამოწმოთ, გადავაზუსტოთ. ანუ აქ მანდატური რო ჩატით მიწერს ოფიციალურია ეს კი ბატონო, მაგრამ მაინც არის თუ არა ეს საკმარისი, ათავისუფლებს თუ არა სკოლას ეს აი მატერიალურ სახით გაგზავნისგან. ვერ გეტყვით რა, გადავამოწმოთ ეს. შესაძლებელია ის მაინც მაინც აქვს სკოლას ვალდებულება ამის გაკეთების. დისტანციური სწავლების დროს იწერება თუ არა არები. კი, რა თქმა უნდა, ხა დისტანციურად ხა ჩვენ თუ ჟურნალს ხვაროთ, ჟურნალი ელექტრონული არის, დისტანციური სწავლების დროს ჟურნალი კიდევ უფრო მოსახერხებელია და რა თქმა უნდა, არები თავისუფლად შეიძლება დაიწეროს და უნდა დაიწეროს კიდეც. ხა ჟურნალის წარმოება მაგას გულისხმობს, სხვა რა ნიშნებს და არებს. მოგესალმები, საშ რეალურად წერს მოადგილე და ამ შემთხვევაში დირექტორის გვერდიდან უნდა გავცეთო. Ну, ერთხელა მოკრა მოადგილეს თავისი როლი ელექტრონ ჟურნალში არ აქვს. თუკი რაღაც არის განსაზღვრული რაღაცა წესით, რომ მოადგილე უნდა გავუწეს აუცილებლად საში და ამეთი რაღაცა ირღვევა, კი ბატონო, მე ამას ჩავინიშნავ და ჩავაყენებ საქმის კურსში. მაგრამ ამ ეტაპზე ესეა, რომ წერს დამრიგებელი საშ. თუ კლასის ხელმძღვანელი არაა სკოლაში, ვინ წერს ამ შემთხვევაში საშო? ამ შემთხვევაში კიდე ამაზე უკვე ვილაპარაკეთ, ალბათ აი ეს ძველი წესი იმოქმედებს, რაც აქამდე იყო, როდესაც არ ჰქონდა ჯერ ელექტრონული ჟურნალი და არ ჰქონდა მოდული საშოები. მოგესალმებით, როდიდან გვაქვს ამის გამოყენების ვალდებულება? Ну, в принципе, უკვე ელექტრონული ჟურნალი ახლა უკვე საქმეშია. უკვე თქვენ იყენებთ, დარწმუნებული ვარ და ნუ შესაბამისად ახლა ამის ნუ უკვე მიმდინარე რა, ვიცი, ამის ვალდებულებაც უკვე არ იყოს. თუ ჩვენთვის რაღაცა თარიღი კონკრეტული უცნობია, რომ აქედან შედის ეს ორი მოდული ძალაში. მოგესალმებით, ჟურნალში მასწავლებელთან ჩანს ის სკოლის განრიგი ონლაინ ატარებენ, ხო, ნუ იგივეა, ნაკლებ გაკვეთილებს ატარებენ ონლაინ. ამაზე რამოდენიმეჯერ უკვე ვთქვით, ხო, რომ ესე იგი ჩაშენდება ახალი სინქრონიზაციის ახალი მიმართულება, ასე ვთქვა, ხო, ის სკოლში, ის სკოლშივე ჩაშენდება და ნუ თავისი განრიგი ექნება ონლაინ სწავლებას. გამარჯობათ, როდესაც რეაგირებას მოვახდენთ, ანუ ავკრიფტავთ ფაილს, ამის შემდეგ ეფლოუთი მაინც უნდა გავაგზავნოთ მანდატურის სამსახურთან რეაგირებას შეტყობინებაო. აი თითქმის და არა, არ უნდა გავაგზავნოთ, რა თითქმის დარწმუნებული ვარ, აღარ უნდა გავაგზავნოთ, იმიტომ ეს ოფიციალური რესურსია, მანდატურის ელექტრონული სისტემაც ოფიციალური რესურსია და ნუ აქ დაფიქსირებული ჩემსაც სულეთ საკმარისია, იმიტომ რომ მანდატურები ცხედა, მანდატური სამსახური ცხედა ამას და მაინც შეიძლება რომ გადავამოწმოთ თავში რესურს ცენტრში ეს, მაგრამ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ამისი აუცილებლობა დამატებით აღარ იქნება, იმიტომ რომ ორმაგი შრომა გამოდის რეალურად. Ну, ახლა აზრი ახლა შეიძლება. ორივე ელექტრონული სისტემით, ისლოუს ელექტრონული სისტემა და ესეც ონლაინ სკოლის ელექტრონული სისტემაა და მანდატურების ელექტრონული სისტემაც ელექტრონული სისტემაა, ასე რომ რაღაც ცოტა ნონსენსი იქნება იქაც რომ იყოს ამისი აუცილებლობა. თუმცა ახლა ის არის დოკუმენტ ბრუნვის სისტემა, კაცი დოკუმენტ ბრუნვის სისტემა არის და
Ну, რა გითხრათ, ანუ შეიძლება ჯერჯერობით ეს წესი იყოს, მაგრამ გადავამოწმოთ რა, ეხლა იმაში რესურსცენტრს ვკითხოთ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნუ არ არის სწორი ჩემი აზრით, ბოსნოში რომ გითხრა, რომ ამისი ვალდებულება არის, ნუ არის, არ ეტყობა, იმიტომ რომ რაღაცა კანონმდებლობის დონეზე უნდა შეიცვალოს სწორე, ისე ნამდვილად ზედმეტი არის. საშვის გამოწერა ერთ მოსწავლეზე რამდენჯერ არის შესაძლებელი, მაგალითად ერთ დღეში. არა, ერთ დღეში ორჯერ ვერ გამოწერთ, აი ერთ ჩვენ მეცხრე თუ მომდევნო ვერ განახეთ, ერთ დღეში ორჯერ ვერ გამოწერთ. კი ბატონო, შესაძლებელია თეორიულად მოხდეს ესეთი რაღაცა, რომ პირველი მეორე გაკვეთილიდან გავანთავისუფლდეთ და მეოთხე გაკვეთილზე ისევ დაბრუნდა, თუმცა ნუ აქ ხა გამოწერილი არის საშვი და მოკლედ ეს იმ დღის არები, ეხა თუ დაბრუნდება არაც არ დაეწერება და თუ არ დაბრუნდება, ნუ მთელი ეს დღე და უშოთ მას საპატიოდ ეკლე. როდის გააქტიურდება გამომეთერების შეფასების გრაფა, რას ნიშნავს? დასწრება მინუს 135.5%. ეს სადნახეთ ვერ გეტყვით, 135.5 შეიძლება სადღაც რაღაცა ის გაიპარა, ვერ ხვდები მინუს ეს რა ციფრი არის. განვითარებას შეფასებასთან დაკავშირებით შეიძლება ცნობილია ის, რომ თვითონ სტრუქტურა შეიცვალა განვითარებელი ტიპი და სტრუქტურა შეიცვალა განვითარებელი შეფასებების, რაც იყო დამტკიცებული აქამდე, ის შინაარსობრივად შეიცვალა და რა ხა შინაარსობრივად შეიცვალა, ჩვენც უნდა ეს ელექტრონულად შეგვეცვალა. ამიტომ აქაც დროებით გაჩერებული, ხა მე ვერ გეტყვით შინაარსობრივად, ვიცი რომ უკვე დასრულებულია პროცესი, უბრალოდ აი დეველოპერები როცა განვითარებულ შეფასებას ელექტრონულადაც მიუსადაგებენ შეცვლილ შინაარსობრივს, მაშინ აისახება აქაც კონკრეტულ თარიღს სამწუხაროდ ვერ გეტყვით. მოსწავლე ახსნა განმარტებას წელს მშობლის თანდასწრებით, ხომ არაფერი შეცვლილა ამ კუთხით? ხო არა, ამ კუთხით ეხლა საერთოდ არაფერი არ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ არც ერთ მოდულში და არც მეორეში, ნუ მეორეზე არ გასაგებია ლაპარაკი, ანუ დარღვევების მოდულში. აქ არაფერი ამისი ეკვივალენტი, ამის საპირწონე, ამის შემცვლელი არავითარი ნაბიჯი არ არის, ამიტომ ეს იგივენაირად, თუ ესე იყო, იგივენაირად დარჩება. თუმცა მე არ ვიცი, ეს ეხაც არ ვიცოდი, რომ ეს ახსნა განმარტებას წერს მშობლის თანდასწრებით. თუ შეიძლება მანდატური სამსახურს პირდაპირ გაუგზავნოთ დოკუმენტი და არა რესურსცენტრის გავლით? ხო, რესურსცენტრის გავლით ჩვენც ალბათ იმას გულისხმობთ, რომ იფლოუთი, ხო? აი იგივე კითხვა არის, ამას უკვე გავაცხადოთ, უკვე ну ამ სისტემით ვაგზავნით პირდაპირ და ჩემი აზრით აღარ არის საჭირო ინფლუენსით გადაგზავნა. თუმცა ნუ არ ვიცი, ხა რაღაცა პერიოდი თუ ეს ზალაში დარჩა, რვადვარ დარწმუნებული, რომ აი რა მოკლე პერიოდის მერე ამისი აუცილებლობა აღარ იქნება, რომ ინფლუენსით იგივე გააკეთოთ, რასაც ფაქტიურად აკეთებთ ამ ჟურნალშივე, რა. სასწავლო წლის მანძილზე დათვლილი საათები, უბრალოდ სასწავლო წლის მანძილზე დათვლილი საათების 30%-დან მეტის გასცენილი საათები და არასაპატიო საათები. დისტანციური სწავლების დროსაც ელექტრონულ ჟურნალს შეგვაქვს გასცენილი საჭირო თუ არა საშუალო გაცემა, თუ მოწოდე საპატიო მიზნით რეგისტრება ონლაინ გაკვეთილს. კარგად ვერ გავიგე კითხვა, მაგაც რაღაც აი ვერ გავიგე კარგად კითხვა რა. ანუ სკოლას არ ყავს დირექტორი და ვარ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელიო.
და პედაგოგით. როლში მიჩანს მხოლოდ პედაგოგი და რა უნდა გავაკეთო, რომ გამომიჩნდეს დარღვევები. ხო, ნუ ეს არის ის შემთხვევა, როდესაც თქვენ უნდა გიჩანდეთ დირექტორის როლიც. თქვენ ახლა დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ხართ ოფიციალურად, თქვენ დირექტორი ხართ. ამიტომ უნდა ჩანდეს დირექტორის როლიც. ამისათვის უნდა მოიწეროთ ჩვენთან და ნუ აქედა უნდა გაგიაქტიურდეთ თქვენ შესაბამისი როლი რა. მოიწერეთ, აი მოიწერეთ ამ შემთხვევის შესახებ ჩვენს პოსტას. მოგესალმებით, მოვალეობის შესრულებელი ვარ ჩვენი სკოლა პირდაპირ სწავლებაზეა და საერთოდ არ აქვს ელექტრონული ჟურნალი. ამ შემთხვევაში საშვისა და დარღვევის ნაწილი უნდა ამოხსნიოთ. ელექტრონული ჟურნალი თუ საერთოდ არ აქვს, პირდაპირ სწავლება რას ნიშნავს? რაღაც ალბათ ესეთი, ხო, დასწრებული სწავლება, მატერიალური ჟურნალი. რამდენადაც მე ვიცი, ელექტრონული ჟურნალის წარმოება ყველა სკოლისთვის სავალდებულო არის. და თქვენ თუ ელექტრონულ ჟურნალს არ იყენებთ, რა ვიცი, რა მიზეზით არ იყენებთ, ალბე ამბავია, მაგრამ ნუ თუ არიყენებთ ახლა გასაგებია, თუ არა გაქვთ ელექტრონული ჟურნალი და არიყენებთ, მაშინ დარღვევებს და საშვებსაც როგორ გამოიყენებთ, ამის მოდულებია და თქვენ უნდა იმოქმედოთ ამ ძველი წესის მიხედვით, რა საკამდე მუშაობთ. მოსწავლეს ცნობა მოაქვს ავადმყოფობის შემდეგ. ეს გაცნობები როგორ უნდა ავსახოთ, რომ საპატიოდ ჩაითვალოს? ხო, აი კიდევ და კიდევ გამეორდები, რომ ეს გაცნობები საპატიოდ არ ჩაითვლება. ამაზე საშვილი რაზიცხე გამოწერილი, ის დღე ჩაითვლება საპატიოდ, ის საათები, ან ერთი საათი, რამდენი არის საშვილი გამოწერის მერე. თუ მოსწავლეს მოაქვს რაღაცა პოსტფაქტუმ, ხო, რაღაცა საბუთი, მით უმეტეს ავადმყოფობის შემდეგ. ავადმყოფობა მე მგონი ეხლა აღარ არის, უცნაური კი არის ეხლა, მაგრამ მე მგონი აღარ არის საპატიო იმის მიზეზი, ხო, გაცნობების მიზეზი. არის, აი როგორც გაჟღერდა ზევით, ესე იგი რაღაცა ტურნირი საერთაშორისო რაღაცა სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობა, მაგრამ არ არის ავადობა. ხო, და ამიტომ ეხლა როგორც მოიტანოს ეს ცნობა, მაინც საპატიოდ ამ შემთხვევაში არ აისახება. კი ბატონო, თქვენ შეიძლება ეხლა მითხრათ, რომ დაუშვათ საშვი ცხოვრეთ, რომ თავი ატკივდა და ეგეც ავადობა. კი, ხო, ამ შემთხვევაში ავადობა, მაგრამ ლაპარაკი აქ ერთ დღეზე და ამიტომ ერთ დღეზე კი არა, გარკვეულ ნაწილზე ამ სასწავლო დღის კონკრეტული. ამიტომ ამ შემთხვევაში კიდე არის საპატიოდ, მაგრამ ცნობის მოტანასთან დაკავშირებით ახალი არაფერი არ შეცდო. მომხმარებლის სახელად და პაროლად რომელს ვიყენებთ? ეფლოუს მონაცემებს თუ ახალ ფოსტას? ახალ პოსტას ასე ძახით, ალბათ კი, ალბათ თქვენ კი, ახალ პოსტას არა ინფლოუს მოხმარებას, ახალ პოსტას კი ბატონო, ახალ პოსტას Teams-ში გამოხმარებით და შედიხართ. ეს არის უნივერსალური მოხმარებელი, Teams-შიც იგივე მოხმარებლით შედიხართ, იგივე პაროლით, რითაც ელექტრონულ ჟურნალში. მოგესალმებით, რაც შეეხება ონლაინ ცხრილებისა და ის ქულის ცხრილების არ არის იდენტური. ხო, ნუ თარიღები ასე ხო, ნუ ესეც არის ლაპარაკი იმაზე, რომ წავიკითხო ბოლომდე. მოგესალმებით, რაც შეეხება ონლაინ ცხრილებისა და ის ცხრილებს არ არის იდენტური თარიღი, მაგრამ ხომ შეიძლება თარიღი დოკუმენტურ ჟურნალში დაიწეროს როგორც ის ქულის, ასევე ონლაინის შესაბამისად მოგვეცემას საშუალება მოხდეს მოსწავლის შეფასება ორივე ტიპის ჟურნალში. ჟურნალი ამის საშუალებას იძლევა გულისხმობ გრაფებს. ხო, ნუ ეს კი ბატონო, ონლაინ
ისე ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებული, ონლაინ ცხელთან დაკავშირებული, ბევრი რო არ ვიწვალოთ ორ ჟურნალში, ხო? კიდევ ერთხელ მე ონლაინ სწავლებაზე გადასული სკოლების ონლაინ გრაფიკები იქნება ჩაშენებული ელექტრონულ ჟურნალში ცალკე. და ორგვარი ზედმეტი თავში ტკივილის გარეშე ვაწარმოებთ პირდაპირ აი ამ გრაფიკებს, სანამ დავმეორდები, იმედია ძალიან დიდი ხანი აგრძელდება ეს, ვიქნებით ონლაინ რეჟიმში. მოგესალმებით, რეაგირება მოახდინა, ღილაკით რეაგირება, მაგრამ ჩემთან არ გამოჩნდა ატვირთული ფაილი. რატომ? არ ვიცი, ვერ გეტყვით, აი აქ ფაილებში უნდა გამოჩენილიყო ატვირთული ფაილი, როგორც ჩემს შემთხვევაში ჩანს. და სტატუსი, ასთავარია, სტატუსი უნდა იყოს რეაგირებული. თუ რაღაცა მიზეზის გამო ისევ ძველი სტატუსი დარჩა, საჭიროა დირექტორის რეაგირებასო და არ შეიცვალა სტატუსი და ფაილსაც ვერ ნახულობთ, მაშინ მოგმართეთ ან ცხელხაზე, ან მეილზე და დაგეხმარებით, გავერკვევით, რატო რა შეიძლება საქმე, ხო? ეხა ესე მიჭირს წესით უნდა ჩანდეს ეს და მეორეც. განვითარების შეფასებებზეა ისევ კითხვა, რომელიც გააქტიურდებაო, აი ვერ გეტყვით, როცა დეველოპერები შეცვლიან ელექტრონულადაც, მაშინ გააქტიურდება, არ ამგონია დიდი დრო დაჭირდეთ ამისათვის. თუ მასშტაბებს სხვადასხვა მიზნის გამო აცდენს სკოლას და მას ანაცვლებს სხვა მასშტაბებზე, რაცა შეწყვეტილია, მე მგონი კითხვა. კითხვის დასმა ბოლომდე არ არის მიყვანილი. ადმინისტრატორი ფუნქცია თუ მიეცემა საინფორმაციო მენეჯერს, რომელსაც საიტები საათები გულში. აა. კი, თავისუფლად შეიძლება ეს ყველა თვითონ უნდა გადაწყვიტოს, ვის მიეცემა ადმინისტრატორის ფუნქცია და უფლებები, რა თქმა უნდა, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს საათები აქვს თუ არა ადმინისტრატორს. დირექტორის ერთ-ერთი ძირითადი მოვალეობაა, რომ აღმზრდელობითი სამუშაო აწარმოოს იმ მოსწავლეებთან, რომელიც ამა თუ იმ ფორმით დარღვია სკოლის შინაგან წესი და მას მანდატურმა შეუდგინა დარღვევის აღრიცხვის პურცელი. ამ დროს კი დირექტორი ცდილობს მოსწავლესთან საუბრებით გავიდეს შედეგზე. ეს მეთოდი უფრო ამართლებს, ვიდრე ბრძანებების და საყვედურების დარიგება. ასეთ შემთხვევაში რა იურთება სკოლის რეაგირების, რა იწერება, ალბათ იტვირთება სკოლის რეაგირება. ხო, მოკლედ, ეხლა მე როგორც გავიგე, ეხლა აქ დირექტორს არავინ არ უგზავნოს, რა თქმა უნდა, ამ აგზელობით სამუშაოს მოსწავლესთან და ყველაფერი, რასაც იგი ჩათვლის საჭიროს, საჭიროდ მან უნდა გააკეთოს ისევე, რა თქმა უნდა, ხო? ეხლა საუბრები იქნება ეს თუ რაც იქნება, რა თქმა უნდა, ეხლა ეს აქ რაღაცა დოკუმენტის ატვირთვა აღნიშნავს, რომ დირექტორმა უნდა რაღაც ჩაიკეტოს ოთახში და არავითარი კომუნიკაცია მოსწავლეებთან არ ქონდეს, მეტუმეტეს რაღაცა შინაგან წესის დაღვევა მოსწავლეებთან. ცხადია, ეს თქვენ უნდა გქონდეთ კომუნიკაცია, ცხადია, რომ უფრო ეფექტური ეს არის, აბარა. უბრალოდ ეხლა აქ არის რაღაცა ადმინისტრირების ვარიანტი, აქ არის, რომ მეორე მხარემ დაინახოს, რომ ამაზე რეაგირება მოხდენილია, რაღაცა ადმინისტრირების ისედაც ხომ ამ დოკუმენტს თქვენ ხმნიდით, ამიტომ ეს ერთი მეორეს არ გამორიცხავს, დამატებით არაფერი არ უნდა აიტვირთოს, არაფერ ველში დირექტორმა თავის საქმე შეუძლია გააგრძელოს, როგორც აღსრულებდა, ისე შეასრულოს, მათ შორის ახსნა გამარტებითი, მათ შორის აღმზრდელობითი, მათ შორის ყველაფერი ის, რაც თქვენ დაწერეთ, დავღვე მოსწავლეებთან დაკავშირებით. ასევე ხომარ ჩაითვლება დარღვევად, მე-17 კლასის დასწრება, შეფასება მოხდეს ჩაშენებამდე აქვე, რომ აწარმოო. კი, არა, რა თქმა უნდა, არა, არავითარი დარღვევა არ არის. იგი ცხადია, პირიქით კარგიც არის, პირიქით ძაა მისასალმებელიც არის, თუ სკოლა ამას ახერხებს, ჩემი მოდულის ჩაშენებამდე, თუ
ვუშვით, რაღაცნაირად უსადაგებს ელექტრონულ ჟურნალს ონლაინ სწავლების გრაფიკს, შესანიშნავია, რა თქმა უნდა, კარგია ძალიან, არავითარი დარღვევა არ არის, რა თქმა უნდა. განმავითარებელ შეფასებას ვერ წერთ და მოგვეცით ინსტრუქცია. განმავითარებელი შეფასებები, როგორც, ну, რა ვიცი, არ მახსოვს ახლა ცალკე. აი, ნახეთ, განმავითარებელი შეფასებები არ იწერება, აი, ეკრანზე დაჩვენებთ, იმ მიზეზის გამო გამეორდები, რომ შეიცვალა თემატურად, სტრუქტურულად შეიცვალა განმავითარებელი შეფასებების ზოგადად ეს კონცეფცია და ეხლა ხდება ამის ელექტრონული სახით ჟურნალში გადატანა, ხო? პროგრამირებულ პრინციპებს ჰქონდა დაწერილი რაღაცა კონცეფციის მიხედვით, ეხლა შეიცვალა და მათ უნდა თავიდან დაწერონ ეს, ხო, ელექტრონულად. აი ამ პროცესში ვართ, როგორც კი დაამთავრებენ, ჩაშენდება უკვე ახალი სტრუქტურის განმავითარებელი შეფასებები. მაშინ თქვენ გეკნება, რა თქმა უნდა, განმავითარებელი შეფასებების დაწერის საშუალება. ჯერ ვერ დაწერთ და ჯერ არ წერთ უბრალოდ ამ განმავითარებლებს. ინსტრუქცია ამას ჯერ არ ჭირდება, როდესაც გააქტიურდება და ჩვენ ზუსტად ნახავთ, ხო, რა ტიპის არის ეს განმავითარებლების შეფასება და მისი აღრიცხვა, მერე უკვე დაიდება დეტალური ინსტრუქცია ასევე ალბათ პლატფორმაზე LG. საშუალო რაოდენობის გაცემის რაოდენობა წლის განმავლობაში შეზღუდულიაო? ამის შესახებ მე არ მაქვს ინფორმაცია, მე მგონი არ არის შეზღუდული. თუ არსებობს საპატიო გაცდენა, დამრიგებლის მიერ საშუალო გამოწერის საფუძველზე უნდა იყოს დაფიქსირებული ცვლილება ესგში და სხვა მინისტრის ბრძანებებში. კი ბატონო, შეიძლება, შეიძლება უნდა იყოს, თუ ამისი აუცილებლობა არის, აუცილებლად დაფიქსირდება ბრძანებებშიც და შევაცვლილება ესგშიც. უბრალოდ მე ვაჟღერებ და ვახმოვანებ იმ გადაწყვეტილებას, რაც ჟურნალის შექმნის ტექნიკურ დავალებაში იყო მოაზრებული. მოქმედი კანონმდებლობით სამრეგებას არ აქვს მოსწავლის სკოლიდან დათხოვნის უფლება. გთხოვთ, გამიმართოთ, როდის შეიცვალა კანონმდებლობაში ეს ყველაფერი. ისევ და ისევ იგივე ოპერიდან არის კითხვა. მე ჩანიშნული მაქვს ამას აუცილებლად დეტალურად, ასე იგი, გავივლით. კიდევ რა, ნახეთ, ლოგიკა არის ესეთი, რომ იყოს ესე, როგორც მე ვთქვი, ანუ საშუალო მერე გაცდენები ჩაითვალოს საპატიოდ. თუ კი ეს მოქმედ კანონმდებლობას უხეშად არ ღვევს, ჯერჯერობით, ხო, ჯერჯერობით ეს ტექნიკურად არ იმუშავებს. ჯერჯერობით ტექნიკურად, თუ ეს ძალიან არ ღვევს კანონმდებლობას, ძალიან თუ არაკეშობა, თუ არ ღვევს კანონმდებლობას, არ დავუშვათ სემესტრის ბოლომდე, ხა, თუ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები არ მოყვა ამას, ხო? არ ვიცი, კიდე გიმო შეიძლება უკვე ჟურნალის წარმოების ახალი წესი დამტკიცდა და მაგალითად შეიძლება, მე არ ვარ ჩახედული, ხამა შეიძლება განკუთვნილად რაღაცა შეიძლება, თუმცა თქვენ გაცილებით უკეთ იცით, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა, რაც ეხება სასწავლო პროცესს და განათლებას და სკოლებს, ჩემზე უფრო მეტად და ნახა თქვენ ამბობთ, ასე ამბობთ, მე თქვენ გიჯერებთ, რა თქმა უნდა, დაწუნებული ვარ, რომ ეგრეა. უბრალოდ ლოგიკას მინდა რომ ეს ესეთი არის ლოგიკა. თუ დავუშვათ კანონმდებლობა ეწინააღმდეგება, ჯერ დავუშვათ ამ სემესტრში რომ დააკეთებს კალკულაციას საპატიოთ, ანუ შეიყვანს იმ გაცდენებს და დათვლის იმ 30%-ში. მაგრამ არ ვიცი ხა, იმიტომ არის ეს დაწერილი, რომ ესე იყო და შესაბამისად საკანონმდებლო ცვლილებებიც მალე უნდა მოხდეს ამას, თუ ჯერ არ არის. ო და მე ექნება ყველაფერი უკვე გამართული და ყოველ შემთხვევაში ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია, ეხლა თქვენი პასუხისმგებლობა აქ ნამდვილად არ არის. თქვენი პასუხისმგებლობა აქ არ არის, თქვენ არ ანიჭებთ ამას საპატიო სტატუსს, ხო?
თუ პროგრამულად აი რაღაცა გაკეთებული ხა თქვენ მან არაფერშუაში არ ხართ და არ ვიცი ნახოთ რა ალბათ კანონმდებლობაც მალე მიესადაგება. ოცდაათ ექსტენის გამოცდები გაუქმდა გაზაფხულზე, ისევ აღდგაო? არ ვიცი, არ მაქვს მაგასთან დაკავშირებით. კორონავირუსის გამო თუ გაუქმდა, შეიძლება ეხლაც გაუქმებული იყოს, თუმცა კორონავირუსამდე ნამდვილად ტარდებოდა ექსტენის გამოცდებს ჩვენ ვატარებთ და ეს იყო ნამდვილად და არ ვიცი ხა თუ გაუქმდა, მაგასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით. არი თუ არა ისე. გაცდენების 30% ყველასაგან შეიძლება კონკრეტული რიცხვი. თუ გავითვალისწინებთ, რომ დისტანციურად რაოდენობრივად უფრო ნაკლები გაკვეთილები ტარდება, რა პრინციპით მოხდება გაცდენების ზღვრული რაოდენობის დადგენა და განსაზღვრა? ხო, დისტანციურად უფრო ნაკლები გაკვეთილები ტარდება, შესაბამისად გასაგებია კი ბატონო, ეხა ის წილი, შეწონილი წილი 30%-ისა, რაც დაუშვათ რეალური განრიგის დროს იყო სხვა არი ეხა დისტანციური სწავლების დროს. მაგასთან დაკავშირებით რა გადაწყვეტილება, აი ზუსტად წინა კითხვა შეიძლება მაგას ეხმიანება ზუსტად, რომ აი განსაკუთრებულ პირობებში პანდემიის გამო დასავალ პროცესის წარმართვის როლს შესაძლებელია არ იყოს აი ეს გაცდენების 30%-იანი შეჩერებული იყოს უბრალოდ ეს წესი, რომ 30%-ზე მეტი ექსტენს აღარებს რა. არ არის გამორიცხული, უბრალოდ მე არ ვარ ამაში ჩახედული. ამაში დარწმუნებული ვარ, ეს ცენტრები თქვენ ძალიან კონკრეტულ პასუხს გაგცემენ. შესაძლებელია, რომ აი მართალი არის წინა კითხვის ავტორი და ეს გაზაფხულიდან არ მოქმედებს და ეხლაც არ მოქმედებს, მაშინ ნუ ყველაფერი გასაგებია. მაინტერესებს რატომ ფიქსირდება მოსწავლის ავადმყოფობა დარღვევებში? დარღვევებში ფიქსირდება ავადმყოფობა? არა, რაღაცა თქვენ მგონი შეგეშალოთ, დარღვევებში ავადმყოფობა არ ფიქსირდება, ავადმყოფობა შეიძლება დაფიქსირდეს საშში, დაუშვათ დაწეროს დამრიგებელმა, რომ გამოთავისუფლა, იმიტომ რომ ადგილა კბილი. მაგრამ დარღვევებში, არ დარღვევებში კონკრეტული დარღვევა ფიქსირდება, რაზეც გამოწერა ეს დარღვევის კურსელი მანდატურმა. ავადმყოფობა დარღვევებში არ ფიქსირდება. რატომ არ ჩანს დარღვევების გრაფა დირექტორის ჟურნალში? დირექტორის ჟურნალში თუ დირექტორის როლით, აი ნახეთ, აი ზედა მარჯვენა კუთხეში მოხმარებელზე ამიტომაში ნინო გიორგაძეა მოხმარებელი და აქ ფოტოს არგილია, ხო? აი სახელი და გვარის ზევით დირექტორი წერია, მაშინ აუცილებლად უნდა ჩანდეს დარღვევების გრაფა ჟურნალში, აუცილებლად. თუ ასეთი რამ არის, ძალიან გთხოვთ ხვალვე მოგწერეთ და ხელხაზეს დაგვიკავშირდით, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა გიჩანდეთ. თუ დირექტორის როლით ხარ ჩესული, აუცილებლად დარღვევები უნდა ჩანდეს. დარღვევების მოდული უნდა ჩანდეს, აი ეს ქვედა ნაწილი, თორე ხა შიგნით რო შევალთ, შეიძლება არაფერი დარღვევა არ იყოს, ჯერ გამოწერილი ხარ თქვენს მოსწავლეებზე და არც პერსონალზე და ამიტომაც არ ჩანდეს, მაგრამ მოდული აუცილებლად უნდა ჩანდეს. ну, რასაც გრაფას ვეძახით, ხო? მოგესალმებით, გამომდინარე იქიდან, რომ ჟურნალებზე პასუხისგებელი პირი ძანებით არის დირექტორის მოადგილე, აქ მოადგილეს არ აქვს საშუალება, რომ ადევნოს თვალი ელექტრონულ ჟურნალებს და ამ შემთხვევაში როგორ მოხდება ამ ყველაფრის გაკონტროლება? ხო, ну, ისევ და ისევ ეს ბევრჯერ დაჟღებდა სხვადასხვა არტიკულაციით, ესე იგი, მე ჩავინიშნე ესეც და ამ დარღვეულ მოადგილესთან დაკავშირებით ერთხელ კიდევ ერთხელ დავუძრავ პირობას გაძლევთ ამ საკითხს. იყო ამაზე ლაპარაკი და ესეც შეთანხმება იყო, რომ მოადგილეს არ ჭირდება ცალკე როლი. ნუ არ ჭირდება ეხლა რომ არის დირექტორის ხედვა ქონდეს. თუ აი და ძალიან ბევრი იყო ეხლა თქვენგან, მაგალითად თქვენ ხართ დირექტორები ალბათ,
ძირითადად თქვენა ძალიან ხშირად იყო სურვილიო და მოადგილეს კონდეს დავშა დირექტორის ხედვა და დირექტორის როლის ყველა ეს ნიუანსი რაც არის აუცილებლად დავაყენებ ამ საკითხს და თუ კი დავშათ ნუ განხილოს მე სამინისტროს ჩათვლის რომ იმეთონო ესე ლეგიტიმური არის თქვენი სურვილი ჩვენთვის როლის მინიჭება მოადგილისთვის დირექტორის როლის ну ხედვის ესე ვთქვა მოდით ხო არანაირ ტექნიკურ პრობლემას არ წარმოადგენს სამის პირველს გაზრდით ჩვენ ძალიან მარტივად მოვაგვარებთ თუ იქნება ასე თუ გამის შესაძლებ ოფიციალურ გადაწყვეტილება მიღებული კარგი და ახლებს გავხსნი 4 კითხვა არის ახლებში აი მოთ კითხვასაც გადავალებ თვალს და მორჩით მე მგონი მეტი კითხვა აღარ არის დირექტორის როლი თვა ეს მე მგონი იგივე იყო და დარღვევის ვარ არის დარღვევა ну მოკლედ დირექტორის როლი თუ ხართ და დარღვევა დარღვევების მოდული არ არის აუცილებლად მოგწერეთ რა ძალიან გთხოვთ მოგწერეთ აი ამ კიდე გამოვაჩენ აი ქვევით აი კურსორიც რაც განახებთ ხო ეს არის online school emis online school des zagluka et emis წერტილი g ხო აუცილებლად მოგწერეთ და ცხელხაზე დარეკეთ რომელიც გვერდზე წერია 2220 დარეკეთ ჯერ ცხელხაზე ну параллелоратат შეგიძლიათ რა ეს გადაკეთოთ ვიდრე ძალიან მნიშვნელოვანი ხა ეს ესე არ უნდა იყოს ტელეფონის აპლიკაციას ჩანს კომპიუტერში არ ჩანს იგივე მოხმარებელი თუ წეს მე საავტოხაროთ აქვე რიმოშები ხო ну მით უმეტეს შეიძლება რაღაცა ტექნიკური უზუსტობა არის და თუნჩი აუცილებლად ეს უნდა გამოასწოროთ კარგი, მე მგონი მეტი კითხვა აი ერთი შემოვიდა. ხო, კი ბატონო, არა, მეტი კითხვა აღარ არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა ისევ და ისევ გადაგიხადოთ თქვენი აი ამ დიდი დახარჯული დროისთვის, თქვენი აქტიურობისთვის. რა ვიცი, ახლა მე შევეცადე რომ ეპასუხო კითხვაზე, მესმის რომ შეიძლება ბევრ კითხვაზე ვერ გავეცი პასუხი, ბევრ კითხვაზე ისეთი პასუხი ვერ გავეცი, როგორიც დავუშვათ თქვენ დაგაკმაყოფილებდათ. კიდევ და კიდევ რა, ძალიან გთხოვთ, თუ კი ასეთი რამ მოხდა, მოიწერეთ და ჩვენ მეტი საშუალება გვექნება, რომ ელექტრონულ პოსტაზე უფრო არგუმენტირებულად, დეტალურად და მართებულად გიპასუხოთ აი ესეთ დავუშვათ კითხვაზე, რომელზეც მე ვორჭოფობდი, ან დავუშვათ თქვენ თვით რომ ეს ესე არ არის, როგორც დავუშვათ მე გიპასუხეთ, ხო? მოგწერეთ და შევეცდებით, რომ ძალიან მალევე გაქცეთ ამაზე პასუხი. ეხლა დაგიმშვიდობები თქვენის ნებართვით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. გამოიყენეთ ის რესურსი, რომელიც არის პლატფორმა LG-ზე, ვურისხმობ ინსტრუქციებს. ისევ და ისევ გამოიყენეთ ცხელი ხაზი, გამოიყენეთ ოპერატორი, რომელიც ესე იგი არის Facebook-ის ჩვენს გვერდზე და გამოიყენეთ ჩვენი ჟურნალის ონლაინ სკოლის ელექტრონული მისამართი onlineschool@emis.g. გისურვებთ წარმატებას. ხო, აი ხა დაწერეს ჩვენ მოდერატორებმა, რომ ეს ჩანაწერი იქნება პლატფორმაზე LG. ასე რომ თუ კი რაღაცა დავუშვათ თქვენ გამეორებით კითხვა პასუხის რეჟიმის ან ფუნქციონალის ჩვენების რეჟიმის ნახვა მოგინდებათ ჩვენ დღევანდელი ვებინარისა, შეგიძლიათ შეხვიდეთ პლატფორმაზე საიტზე LG ვებინარების გამოყენებაში, დირექტორიაში. ყველა ვებინარის ჩანაწერი იქნება ამისიც და წინა ვებინარებისაც სრული ფუნქციონალისაც, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ პედაგოგებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ, გისურვებთ წარმატებას, გამთხოვებას, დიდი მადლობა ყველაფრისთვის.